ყველაზე საშიში ანოტაცია არის წარიელი ანოტაცია. რა, უეჭველი რა. ნებისმიერი წა ყველაფერზე მოქმედებს მეცნიერები რა. და რაც უფრო გწელი ანოტაცია, ესე იგი მით უფრო ღირს უგას გარჩევა პროფესიონალია რა. ჩვენ ხო საუბრობთ მოდელზე, რომელსაც ქვია ზოგადად სამედიცინო მიმართულებით მედიცინა განვითარებულ ქვეყნებში არის მაღალ დონეზე, იმიტომ რომ თუ ვეძახი ჩვენ ამას shared decision making, ანუ გაზიარებული გადაწყვეტილების მიღება. Shared ანუ გაზიარება ხდება პროფესიონალის გარშემო. თუ მჯერადა ვაკეთებ მე მკურნალობას თუ ვიტარებ, შენ რაღაცე გაშინე. ანუ ეგ ხო ელემენტარულია და ეს ოჯახშიც არის სწავლება, ეს რაღაცა ელემენტარული ადამიანური, ანუ ჩვეულებრივი ამბავია რა ეგ რა იდეაში. აი, თლად მკურნალობაზე გულისაცრუება სერიოზული პასუხისმგებლობაა რა. ბოროტი საქმე არის, შეიძლება გამოდგეს კეთილი გულით გაკეთებული მავნებლობა შეიძლება გამოდგეს რა. ეს პატერნალისტური მიდგომა მედიცინა მიხვდა ამას, კარგახანია განვითარებული ქვეყნების მედიცინა, რომ აი ეს თითით ლაპარაკი და შენ მოდი და მე ვარ ღმერთი და მისმინე და შენ ჩუმადი იყავი. ეს აღარ არის რა, ეს აღარ არის 30 წელია. ჩვენ სტუდენტობაშიც კი ახლა არა ვარ ჩვენ ასაკოვნები 26-27 წლისები ვარ და ჩვენი სტუდენტობაც კი ძალიან შორდრო ჩანს დღევანდელ სტუდენტობასთან შედარებით, იმიტომ რომ დღევანდელ ხელოვნური ინტელექტი რომ მქონოდა, რასმა ანატომიის წიგნს სწავლობდი და ნახატიც და რა ვერაღუნკვამდი ვერაფერს იმით წესიერად. ხელოვნური ინტელექტი რომ მქონოდა მაშინ რას ლაპარაკობ? ანუ აი საკითხი არ იარსებებდა, რომელსაც აი ვერ გავიგებდი და რა საერთოდ აი ლექტორის სხვა რამეში დამჭირდებოდა რა. ჩვენ სიტყვას ფასი აქვს, ზოგი უფრო ძვირად ფასობს, ზოგი ნაკლებად, თქვა უფასო თუ არის სიტყვები, სულ არ უნდა ილაპარაკო რა. 2025 წლისთვის იმდენი კვლევები ქვეყნდება, მთელი მსოფლიოს მასშტაბით ვამბობ, იმდენი ქვეყნები და კვლევები და ამ კვლევების უმრავლესობა ნაგავია. ძალიან მოერიდონ, იმიტომ რომ არის აი მართლა პოლიგონი არის 1000 ჯურის აფერისტის, რაღაც შეიძლება ქართული ენაც არ იცოდე, შეიძლება და მილიონობით ფოლოვერი ყავდეს და რაღაც წყლართობებს ყიდიდე და ვახტე ის რა ქვია ფული იშოვა, მაგეთ ქვეყანაში ვცხოვრობ, რას მელაპარაკი. ანუ სიგიჟეა რა, ანუ ეგ არის აფერისტებისთვის იდეალური ელდორადოა რა დღეს საქართველოს. გამარჯობა. ეს არის დოქტორ დეტერმინისტის პოდკასტის მე-7 ეპიზოდი და ჩვენი სტუმარია ზაზა თელია, დერმატოლოგი, რომელთან ერთადაც მინდა ამ ეპიზოდში არ ვისაუბრებ რაღაცა სხვა დერმატოლოგიური თუ რაღაც გასტროენტეროლოგიური დაავადებების მკურნალობას და ამ შემდეგ ვინც ადევნებ თვალს ჩემს აქტივობას, იცით რომ ჩემი მიზანი არის ჯანდაცვის სისტემის რაღაცა ცოტა აბურდულ და დაბლარულ რეალობაში რაღაცეების გამორგვა და რაღაცეების ნახვა. და მინდა რომ ექიმიც, პაციენტიც, ყველანი ამ სისტემის ნაწილები ვართ რა, აქტორები ვართ ზოგი აქედან, ზოგი იქიდან რა. მინდა რომ ჩვენი პრობლემების შესახებ რაღაცა ტრიბუნა გქონდეს, რომ ვილაპარაკოთ და ლაპარაკია პირველად არის სიტყვა და ამას მე მოყვება რაღაცა გადაწყვეტის გზებზე დაფიქრება და რაღაცა დისკუსიის, საჯარო დისკუსიის პროვოცირება რა. დღეს ზასთან ერთად ახლა მინდა გავშალოთ ის პრობლემები როგორც დერმატოლოგს შეიძლება გქონდეს, მაგრამ როცა ვილაპარაკებთ ნახავთ რომ ახლა დერმატოლოგიით არ შემოვიფარგლებთ რა, ეს პრობლემები იდეაში კიდევ ბევრს ეხება და არა მარტო ექიმებსაც რა, მათ შორის პაციენტებსაც რა. ზაზა დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა იმისთვის რომ მინდა რომ ახლა შენმა მაყურებელს, შენმა ადამიანებს არმიამ, რომლებიც შენ ძალიან გენდობიან, გნახონ პრობლემებზე მოსაუბრეს რა, იმიტომ რომ არა ვარ სხვა შორის ექიმები მაგას განებივრებულები რა, ამ პოდკასტის შექმნის იდეაც ეგ იყო, რომ ანუ გასტრიტს როგორ უმკურნალოთ 21 საუკუნეში, როცა ციფრული ტექნოლოგიები არის რაღაცა სუპერ განვითარებული, მე რაღაც წიგნში წავიკითხე და ეს მოვყევი, ეგეც საინტერესოა კი და ეგეც რაღაცა ფორმატში უნდა ვაკეთოთ და ვაკეთებთ, მაგრამ ეს არ არის ჩვენი ექსკლუზივი რა, ეხა ამაზე ადამიანი, განათლებული ადამიანი და დღევანდელი ადამიანი უფრო განათლებული ვიდრე წინა საუკუნეების იყო, უფრო მარტივად შეუძლია რა თვითონაც ინფორმაციის მოძიება. აი რისი მოძიებაც არ შეუძლია არის ის, რასაც წიგნებში არ გითხულობთ რა, რაც ჩვენი ყოველდღიურობაა და რაც უნდა გამოვასწოროთ რა, რაც უკვე ეხება პირდაპირ რა პაციენტს. ასე რომ დარწმუნებული ვარ, საინტერესო საუბარი გამოგვივა რა. მადლობა ჯაბა მოწვევისთვის. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ჩვენი გულის ტკივილი არის მედიცინის დონე ზოგადად, ჩვენს ქვეყანაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ხო? პასუხისმგებლობა ყველა ადამიანმა უნდა აიღოს, მათ შორის ჩვენც, ექიმებმა და ჩვენ უნდა ვიყოთ განათლებულები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში, აი ჩვენ რაზეც ვმუშაობ და რაზეც საუბრობთ, ეს არის ეგრეთ წოდებული patient education, ანუ პაციენტის განათლების დონე, ანუ პაციენტი თუ განათლებულია, მე ვგულისხმობ სამედიცინო განათლების დონეს და თუ პაციენტს აქვს სწორი ინფორმაცია და სწორი ფოკუსირებას ახდენს მის პრობლემასთან დაკავშირებით და იცის თუ რა წაიკითხოს და რა ინფორმაცია მოიძიოს და მისი სამედიცინო განათლების დონე ამითი ამაღლდეს,
ამითი მედიცინა წავაწინ. ანუ მედიცინა იქნება განვითარებული და მედიცინის განვითარება გულისხმობს როგორც გამოსავალს, outcomes, სწორს და კარგს თვითონ პაციენტისთვის, ასევე ხარჯთეფექტური იქნება, ანუ პაციენტი ჯიბესაც დაზოგავს, ბიუჯეტსაც დაზოგავს და მკურნალობა იქნება, რა თქმა უნდა, ეფექტური და უსაფრთხო. ძირითადი პრობლემა ჩვენ რასაც მე მაგალითად პირად პრაქტიკაში ვაწყდები ზოგადად პაციენტებთან კომუნიკაციის თვალსაზრისით, ეს არის ზუსტად ეს პრობლემა. ანუ პაციენტების ეგრეთ წოდებული, მოდით ამას დავარქვათ, ეგრეთ წოდებული კონსპირაციის თეორიები, ხო? კონსპირაციის თეორიები გულისხმობს, როდესაც არაპროფესიონალი მოდით ვთქვათ ესე, არაპროფესიონალი საკუთარ თავს აძლევს უფლებას, რომ პაციენტს მიაწოდოს არასწორი ინფორმაცია და დამაჯერებლად თან და ამ არასწორ ინფორმაციაზე დაფუძნებით პაციენტი ჩააგდოს მაგალითად ნოცებო ეფექტში. ნოცებო ეფექტი ეს არის ეფექტი, როდესაც მაგალითად პაციენტი ჯერ არ იმყოფება მკურნალობაზე, ანუ მკურნალობის დასაწყისში უნდა დაიწყოს მკურნალობა, მოგმართა შენ როგორც პროფესიონალს, ეს არის შენი უშუალო პროფილი, შენი საქმეა. ჩვენ ვიცით ხო დაავადებები, ხო მე ბუნებრივია ვერ უმკურნალებ მაგალითად გასტროენტეროლოგიურ დაავადებებს, რომელიც არის მიმართული სხვა ორგანოთა სისტემაზე. კი, ბუნებრივია კომორბიდული მდგომარეობები შეიძლება გქონდეს, როგორც მაგალითად კანის კუთხით ან სხვა ორგანოს ჩართვის კუთხით, მაგრამ ყველა ექიმს აქვს თავისი პროფილი. ანუ, როდესაც შენთან ხვდება პაციენტი და მე პირობითად ვარ დერმატოლოგი და მე ვსვავ დიაგნოზს და ეს დიაგნოზი არის დერმატოლოგიური დიაგნოზი. რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს პაციენტი შენ უნდა გენდობოდეს, ანუ ამ შემთხვევაში ჩემთან რადგან მოვიდა, უნდა მენდობოდეს და ჩემი დანიშნულება, რაც არის დანიშნული, არ უნდა დააყენოს ეჭვის ქვეშ. ეჭვის ქვეშ გულისხმობ აი ზუსტად იმ ინფორმაციის საფუძველზე, რა ინფორმაციაც მაგალითად მას მიაწოდა პირობითად ვიძახი მეგობარმა ან მეზობელმა, ან მისმა Facebook-ში წაიკითხა, ან მიაწოდა მეორე პაციენტმა, რომელსაც პირობითად ნამკურნალები აქვს იგივე პრეპარატი. კი, და მაგალითად მიაწოდა აფთიაქში ფარმაცევტმა. აი ძირითადი პრობლემები, რასაც მე პრაქტიკაში ვაწყდები, თვითონ პაციენტთან კომუნიკაციის თვალსაზრისით და ურთიერთობის თვალსაზრისით არის ზუსტად ეს საკითხები, როცა პაციენტი ხვდება აი ამ კონსპირაციის თეორიების მსხვერპლი. და ეს აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ექიმს ამითი ვერანაირ უარყოფით ვერ მიიღებს. შეიძლება ექიმზე რაღაცა პაციენტმა ცუდი თქვას, ცუდად შეაფასოს. ხო, ეს ბუნებრივია, მაგრამ მთავარი არის რომ ამითი ზარალდება პაციენტი, თვითონ პაციენტი. მე მაგით დაზიანებული დაკარგული სიცოცხლე მინახავს მე რა, სიბრიყვით მყარი ადამიანი, იმიტომ რომ გარშემომყოფებმა და ეხა ძალიან ძიმე ისტორია მახსენდება, რომელიც ეხა საჯაროდ არ ვიტყვი, რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც გარშემომყოფებმა თავისი აი სრულიად არაფერზე არც მატერიალური პრობლემები იყო, არც აფერი, მაგრამ სიბრიყვით მართლა დაღუპეს რა პაციენტი. და ასეთი შენც გექნება არაერთი მოსმენელი. აი მაგალითი შემილია მოგიყვანო ქალბატონი, რომელიც იმყოფებოდა ჩემთან ვიზიტზე დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ, სხვათა შორის ეს ქართველი ქალბატონი მცხოვრები ამერიკის შეერთებულ შტატებში და სამწუხაროდ ხდება ხოლმე, კი, ამერიკის შეერთებული შტატები მედიცინის დონით პირველ ადგილზეა, თუმცა ამ ქალბატონს არ ჰქონდა სწორი დიაგნოზი დასმული, ეს ბუნებრივია, არ არის გასაკვირი. ეს პაციენტი იმყოფებოდა ჩემთან, დაისვა დიაგნოზი ისტორიიდან გამომდინარე, კლინიკური შეფასებით, ლაბორატორიული კვლევები და ასე შემდეგ. საკმაოდ სერიოზული დიაგნოზი ჰქონდა ამ ქალბატონს, ავტოიმუნური დაავადება, პემფიგუსი ქვია, ესეთი დიაგნოზია, რომელიც ძალიან ვერაგად და ძლიერად აზიანებს კანს და თუ ეს კანის დაზიანება არის ძალიან გენერალიზებული, შეიძლება პაციენტი საერთოდ სეფსისამდეც კი მივიდეს, იმიტომ რომ როდესაც ხდება კანის დიდი უბნების დაზიანება, იქ ინფექციის განვითარების რისკები მატულობს.
და მსგავსი ტიპის კანის აუტოიმუნური დაავადებების დროს ძალიან მაღალი რისკია ასევე განვითარდეს სხვა აუტოიმუნური დაავადებები. ამ ქალბატონს მე დაუნიშნე მკურნალობა ერთ-ერთი პრეპარატით, რომელთან დაკავშირებითაც შემდგომ აღმოჩნდა, ეხლა დაბრუნდა რამოდენიმე კვირის წინ ისევ ჩემთან ვიზიტზე და აღმოჩნდა, რომ პაციენტს არ მოეწონა წამლის ანოტაცია, ანუ ანოტაცია წაიკითხა, არ მოეწონა, ასევე უთხრეს უარყოფითი სხვა ადამიანებმა, ის ზუსტად ეს ნოცებო ეფექტი, რაზეც მე ვსაუბრობ, ეს პაციენტი ჩავარდა ნოცებო ეფექტში და წამლის მიღებაზე თქვა უარი. დაახლოებით 7-8 თვეში ამ ქალბატონს განუვითარდა მეორე აუტოიმუნური დაავადება, ეს უკვე იყო სახსრებთან დაკავშირებული, მოხვდა რევმატოლოგთან და რევმატოლოგმაც რა თქმა უნდა დაუდასტურა, რომ მას რომ ჩემს მიერ დანიშნული პრეპარატი მიეღო, მაშინ როცა ჩემთან იმყოფებოდა, მეორე აუტოიმუნურ დაავადებას აცდებოდა. ანუ მეორე აუტოიმუნური დაავადების განვითარება, რა თქმა უნდა, ეხა 100%-ით არა, მაგრამ დიდი ალბათობით რისკები მაქსიმალურად იქნებოდა შემცირებული და ამ ქალბატონმა, ესე იგი, სარგებლის ნაცვლად მიიღო ზიანი. იმის გამო, რომ პრეპარატზე ანალიზოთ ჯობია რა. მე მაგალითად მინახავს ძალიან თვალით შევსწრები ვარ და ჩავრეულ ვარ მაქეიში. ერთ-ერთი მედიკამენტი იყო ადრე გამოიყენება და ჰქონდა ბევრი გვერდითი მოვლენა გამოიყენებოდა C-ჰეპატიტის სამკურნალოდ რა. მართლა აგრესიული პრეპარატი იყო, რომელიც დღეს აღარ გამოიყენება, უფრო მარტივია C-ჰეპატიტის მკურნალობა. ანუ სცენა მაქვს ნანახი რომ ადამიანი რომელიც თვითონ იტარებდა მკურნალობას, იმყოფებოდა შუა მკურნალობის პროცესში, ხო? გვერდით მოსაცდელში ადამიანი, რომელიც აი უკვე უნდა შესულიყო წამლის სასაღებად და მე ჩვენთან რაღაცა უნდა აგვესწრა როგორ დაიწყო მკურნალობა. ისეთ ჰორორს უყვებოდა ამ წამალზე. შუა მკურნალობაში რაღაც მე-6 თვე იყო თუ ანუ მართლა ჩავერიეთ რა ლაპარაკში ასე უცხო ხალხს ლაპარაკში არ ვერევი, მაგრამ ანუ ჩავერიეთ რომ აი რატო აკეთებ ამას იმის მაგივრად რომ შენც პაციენტი ხარ, ესეც პაციენტია. თუ რაღაცის არ გჯერა ის კიდევ მესმის რომ მორჩა რა ვამთავრებ შენთან ურთიერთობას ამჯერა ჩემ თავს მივხედავ კაცო მინდა აგერ ჰომეოპათთან მივალ მინდა მჭყიბავთან რასაც მინდა იმას ვიზამ რაღაცას წავისმევ რაღაცა მალამოებს კანზემა თუ მჯერა და ვაკეთებ მე მკურნალობას თუ ვიტარებ შენ რაღაცე გაშინე ანუ ეგ ხო ელემენტარულია და ეს ოჯახშიც არის სწავლება ეს რაღაცა ელემენტარული ადამიანური ანუ ჩვეულებრივი ამბავია რა ეგ რა იდეაში რომ რავი არ შემაშინო რა გადამიდექი მით უმეტეს რომ რთულ ყველა ქვეყანაში და ჩვენთანაც არ მგონია რომ გამორჩეულად რაღაცა მუტანტები ვიყოთ რა ქართველები რომ ჩვენთანაც ახლა ერთი რომ რაღაცა იმპათიაა რა ელემენტარული რომ ერთი რომ იტარებს ძიმე მკურნალობას მოდი ყველა დაუდგეთ გვერდით თუ ექიმს არ ვენდობით ეგ მაგას გავიგეთ მოდი შევცვალოთ ექიმს სხვაგან ვიკითხოთ იქ რაღაცა second opinion-ს რაღაც ექსპერტთან წავიყვანოთ რაღაცა გავიგეთ თუ ვენდობით და ვიღებთ ამ მკურნალობას დაუდგეთ მივიღოთ როგორც მოცემულობა და ზედმეტ იმპროვიზაციების გარეშე მივხვდეთ რომ რთული მკურნალობა ელის ადამიანს ბევრი ფსიქოემოციური და ფიზიკური ტანჯვის გავლა მოუწევს მკურნალობის დროს და დაეხმარე რა კიდევ რატო უმატებ ზედმეტად იმის უნდობლობას და შიშს კიდევ აი უარესებ ანუ მკურნალობის ეფექტს რომც ჩაიტაროს მკურნალობა მთელი ცხოვრება უნდა იყოს შიშებში რომ რაღაც საშინელებას იტარებს შენი ენის ტარტარის გამო რატო უნდა გაუკეთო ეს ადამიანს როცა ექიმი აი მე ეხა მაგ თემას ეხა მთელი ჩანაწერი მაგაზე ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს პრობლემა არ არის როგორც დერმატოლოგის რა, ეს არის ექიმის პრობლემა ზოგადად და პრობლემა რა, ეს არის ამას გამოწვევად უყურებ, რომ დერმატოლოგმა უნდა გამოვასწოროთ რა, ეს პაციენტის და ექიმის განათლების პიც ნაკლებობით გამოწვეული რაღაცა სხვა ტიპის პრობლემები რა, ერთ-ერთი ეს არის განათლების ნაკლებობით გამოწვეული პრობლემა. ხო, აბსოლუტურად გეთანხმები და აი გამოვიყენებ შენს პოდკასტს ამისათვის და აი პირველი შემთხვევაა სხვათა შორის და მოუწოდებ იმ ადამიანებს, რომ მედიცინა არის ძალიან დიდი დარგი. მედიცინა არის უღრანი ტყე, ძალიან ისეთი დარგია, რომელშიც ყველა ექიმს ბუნებრივია ყველაფერი არ ეცოდინება. გამორიცხულია რომელიმე ექიმმა ყველა მიმართულებით ყველაფერი იცოდეს. ჩვენ ვართ პროფესიონალები, ჩვენ გვაქვს ჩვენი დარგი და ჩვენს დარგში ვცდილობთ ყოველდღიურ updates, ჩვენი გონების და ჩვენი შესაძლებლობების და ინფორმაციის. ეს უკვე ჩვენზე არის დამოკიდებული. ამიტომ აი მოუწოდო მინდა ადამიანებს, რომ ყველამ მიხედოს თავის პროფესიას. არ შეიძლება
არაპროფესიონალმა, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ, არაპროფესიონალმა ადამიანმა მეორე ადამიანს მიაწოდოს ინფორმაცია მედიცინასა და მკურნალობასთან დაკავშირებით. უამრავი ასეთი შემთხვევაა და მე ჩემს დარგს იმიტომ მოვიყვან, მაგალითად, რომ დერმატოლოგიაში ძალიან ბევრი დაავადებებია და ცხოვრებაში რომ ერთხელ მაინც ყველა ჩვენთაგანს დერმატოლოგიური რაღაცა ერთი პატარა პრობლემა ყოველთვის შეიძლება იყოს. იმ დღეს შემხვდა სოციალურ Facebook-ში, სოციალურ ქსელში დადებული სურათი ქალბატონის მწოლიარე შვილი წერდა მე მგონი მწოლიარე ქალბატონი თავისი ქრონიკული დაავადებებით ასე შემდეგ არტერიული ჰიპერტენზია, დიაბეტი და ასე შემდეგ და 456 კომენტარი იყო. ანუ 456 კომენტარი იყო და ამ 456 კომენტარიდან უმეტესობა 90% იყო მკურნალობის რჩევასთან მიმართებაში. ანუ ურჩევდნენ არაპროფესიონალი ადამიანები, რომ ამას ეს ჭირს, ეს დაავადება აქვს, ეს გააკეთეთ. ეს ხო ყველაფერსო თავი დავანებოთ, არის არაეთიკური. არ შეიძლება, ამიტომ მე მინდა ვთხოვო ყველას, რომ ყველა მიხედოს თავის პროფესიას და ყველა იყოს თავის საქმეში პროფესიონალი. ცალკე საკითხია განზრახ დაინტერესებული ტიპები, განზრახ დაინტერესებული ბიზნესი, რა თქმა უნდა, დერმატოლოგია არის იმხელა დარგი, მე შემიძლია ვაწარმოო ჩემი რა ბუნებრივია და არიან ადამიანები, რომლებსაც არ აწყობთ ეფექტური და უსაფრთხო მედიკამენტები. არ აქვს მნიშვნელობა ეს მედიკამენტი იქნება წასასმელი გარეგანი გამოყენების თუ სისტემური. არ აწყობ და ეს ადამიანები რას ფიქრობენ? მოდი რა ვქნა, როგორ მოვიქცე და მიზანმიმართულად განზრახ ფეიკ ინფორმაციას ცდილობენ რომ გაავრცელონ სოციალურ ქსელებში, რომ შეაშინონ პაციენტები, რომლებიც ხო შეშინებული, რომ მანიპულირება უმარტივესი. ასეთი შემთხვევები ჩემთან უამრავი ყოფილა. ერთ შემთხვევას მოგიყვები. შეშინავს რა ზურს, დაავადებით თუ მკურნალობით, როგორც წესი შეაშინონ მედიკამენტით, კი. შენ სფეროში ხო არის ხო? უამრავი შემთხვევები სამწუხაროდ, კი, ან წამლები, რომლებსაც ლამის ნახევარი საუკუნეა გასული, ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური და უსაფრთხო წამალი იზოტრეტინო 1982 წელს აქვს დამოწმება მიღებული ეფექტურობასა და უსაფრთხოებაზე. ნახევარი საუკუნეა გასული და წარმოიდგინე რამდენი მონაცემებია დაგროვებული და რა წამალზეა საუბარი და როგორი კრიტიკულები არიან შენს დამერწმუნები FDA და EMA, როდესაც რაღაცა ინფორმაცია ვრცელდება, რომ რაღაცა წამალზე რაღაცა არ არის ისე რომ ეგრევე დაბლოკავენ. ამიტომ წარმოიდგინე ამ ხელა ბექგრაუნდით წამალზე მიწევს იმის მტკიცება, რომ ეს წამალი ეფექტურია უსაფრთხო. ხო. თითქოს ახალი აღმოაჩინე რაღაცა წამალი გამოიგონე შენი. ესე იგი, ახალგაზრდა გოგო მოყვანილი ყავდა დედას ვიზიტზე ჩემთან, წლების წინ რთული ფორმის აკნეთი, რომელსაც წარმატებულად უმკურნალეთ, ძალიან კარგად დაიცვა ამ გოგომ მკურნალობა, ეფექტური აღმოჩნდა, განმეორებით ვიზიტზეც იყო ბოლოს ვიბარებ ხოლმე რომ შევაფასო, დაუდასტურე რომ 100%-იანი კარგი შედეგი და მივაწოდე გარკვეული ტიპის ინფორმაცია, როგორ უნდა მოქცეულიყო, რომ რეციდივი აღარ ქონოდა. ამ გოგოს განმეორებიძე რომ მოვიდა, მეორე პრობლემაც ჰქონდა თმის ვენასთან დაკავშირებით და შეპირებული ვიყავი, რომ როდესაც დაამთავრებდა ერთ მკურნალობას, არ მინდოდა ორი წამალი ერთად ამენიშნა, რომ ზედმეტად ემოციური არ ყოფილიყო მისთვის ეს. აი, ესეც პრობლემა არის ხოლმე, აი ორი წამალი ერთად ზოგჯერ არ უყვარს. დერმატოლოგი ხარ შენგან არის ასე რა, დერმატოლოგის ხსევა პირველ წამალი. და დაუნიშნე მკურნალობა თმის ვენასთან დაკავშირებით მეორე პრეპარატით, წავიდა თურმე დანიშნული ქონდა 1 წლით, დალია 2 თვე, 2 თვეში მიატოვა და ამის საპირწონეთ, პირდაპირ ვიძახი, ანუ არანაირი იმას არ ვამბობ, პირდაპირ მნიშვნელობით, ამის საპირწონეთ თავისი სკოლის ბიოლოგიის მასწავლებლის მიერ ნარჩევი ვიტამინების დალევა დაიწყო, შეპირდა ეს ბიოლოგიის მასწავლებელი, რომ თმის ვენაზე გიშველისო. არა და იმ ვიტამინებში შედიოდა ბეჯგუფის ვიტამინები, რომელიც აკნეს რას უშვება, იცი, ბომბა ატომური რო ესროლო, იგივე არის და 1
თმის ენაზე ბუნებრივი არ უშველი და ჩვენი სიმწრით ნამკურნალები ეს აკნე და მორჩენილი აკნე დამიბრუნდა ვიზიტზე მესამეჯერ ესეთი მდგომარეობა. და მიზეზ-შედეგობრივი კავშირები ანახე, ხო? კი, ბუნებრივია, ჩემი აღელვებაც გამოიწვია ამან, რა თქმა უნდა. ხო, ბუნებრივია, იმიტომ რომ ესე იგი კი, და აი რისი თქმა მინდა ამითი, ექიმიც ადამიანია, იცი? ექიმიც გარკვეულ წილად ამაზე ბუნებრივია რომ არ გამოდის რომ არ გაბრაზდე, რომ შენი მკურნალობა, რომელიც შენი ცოდნით, შენი გამოცდილებით, შენი პროფესიონალიზმით გაქვს დანიშნული პაციენტისთვის და იმ მკურნალობაზე უარს იძახის პაციენტი და მაგის საპირწონეთ არაპროფესიონალის, ვისი საქმეც ეს არ არის, იმის მკურნალობას იტარებს. აი, ძალიან რთული საკითხია, ეს ეთიკური საკითხი. ძალიან ესეთია. მანდ მე მივმართავდი, ანუ იმ ხალხს, რომლებიც მაგას რჩევებს გასცემს, აი მაგ ბიოლოგიის მასწავლებლებს რა, კრებსითად რა. მათთვის მიმართვის და რამის შეგონების ის დიდი იმედი მე არ მაქვს რა, მე უფრო მეტად მინდა მივმართო თვითონ პაციენტს, რომ როცა აი მაგალითად რომ მოდიხარ ჩემთან და რო დაგიწყო ეხა მე იმაზე რა ჰოკეიზე ლაპარაკი, რომელიც აი საერთოდ ნანახი არ მაქვს რა, არც ერთი მატჩიც არ მინახავს და რაღაცები დავარისერჩო უცებ და ჭკვიანივი ველაპარაკი. ექსპერტული დასკვნები რომ მომწ. ანუ აი ხო, ანუ მანდ მე კი ვერ ამიგზავნო ლაპარაკს, ენა ძვალი არა, ხვალ თუ მინდა დავდგები და იმაზე ვილაპარაკებ რაღაცა იმას ახალი რელიგიის მოგონებაზე. რა, რას ვიზამ, ასეთი 21 საუკუნეა ინფორმაციის გავრცელება სამწუხაროდ მასე ვერ შევებრძოლებით, რომ ასე შევზღუდოთ მოლაპარაკე არხე. იქნება მით უმეტეს თუ ფინანსური დაინტერესება აქვს ადამიანს, იმას ლაპარაკს რა უგზავს, რომ უნდა გაყიდოს თავისი პროდუქტი. იმ ბიოლოგიის მასწავლებელს არ ქონდა დაინტერესება, მაგრამ ვიღაცა აფერისტებს ხო აქვს დაინტერესება, თავის მალამოს ხო მეოპათიურ რაღაცებს ყიდიან და ფარმა მაფია დაგაზიანებს და მოდი ჩემი წამალი იყიდე და რაღაცა დიან რაღაცა იმას პერიკისის რაღაცას განზავებოს რა სისულელეს და მაგას ლაპარაკს ვერ აუგზავ. აი შენ უნდა იმასკნა რომ შენ რო ხარ პაციენტი რა თვითონ რაღაცა პრობლემის მქონე. აი მე რატომ ისმენ ჰოკეიზე რო ველაპარაკებ ხო წაიკითხე მოდი რომ ნახე რა ამ ჯაბას ბიოგრაფია ერთი რა შეხება ქონია ამ სპორტთან. არის რა საშუალებები რომ სრულიად არა პროფესიონალი მივხვდე რა დონის პროფესიონალი ხარ რა. წავიკითხო ჯერ რაღაცა ვნახო შენი ბიოგრაფია, ვნახო ეს საჯაროა ხო საიდუმლო ბიოგრაფია, სად ისწავლე, რა დაამთავრე, რა გამოქვეყნებული, რა გააკეთე. მე ხალხსაც ვკითხო ზოგი ცუც ამბობს, ზოგი კარგს ამბობს, რაღაცა ჩემი აზრით ზოგადად შევეკრიბ. რაღაცებს მეტად მოусმინო, რაღაცებს ნაკლებად მოусმინო და ამით გადავწყვიტა რომ მოდი რა შენ ახლა სუმოზე და ჰოკეიზე შენ მელაპარაკე, მაგრამ არ მაინტერესებს შენი აზრი და მაგის მე ერთგულ შევშვა მეორეს გამოვშვა. ასე დავიცავ თავს. ასე აბა კატასტროფა ადამიანების საკუთარ სხეულში როგორი საფასურისგებლოა ეს ახლა შენ კი არ გესწავლება, უფრო პაციენტისთვის ვიძახი რომ ის ბიოლოგიის მასწავლებლები კრებსითი ისინი პასუხისგებლობის აზრი არ არიან. ანუ უსერიოზულეს პასუხისგებლობას ვგრძნობ, მით უმეტეს აგრესიული მკურნალობა თუ არის პოტენციურად, რომ სხვის ორგანიზმში ვიჭრებით და ვაკეთებთ ვახორციელებთ ინტერვენციას, რომელიც არ არის ნორმალური, ხო? პათოლოგია ხდება და იმიტომ ვახორციელებთ, რომ რა გვესაქმება სხვის ორგანიზმში, ხო? რომ უნიშნავთ რაღაცა ქიმიურ შენაერთებს, რომ ვიღაც ორგანიზმში უნდა შევიჭრა და გვერდით პრობლემები გამოვიწვიოთ. ეგ ხო არ არის ნორმალურია რა. და ამის ლეგიტიმაცია უნდა მოგცეს პაციენტმა, რომ გაძლევ ჭაბა უფლებას, რომ დამინიშნო ეს წამალი, რომლითაც შეიძლება უფრო ცუდად გავხდე დროებით, მაგრამ უფრო დიდი მიზანი გვაქვს საერთო რისიც მჯერა შენი, შევთანხმდით, მივყვებით ერთად რა. და ამას ვერ ხდება ეს ვიღაცა რა, მეზობელს რომ არაფერი ლეგიტიმაცია არ აქვს რა იმას მიწეული, ასე უბრალოდ დააბრე ხო, მიდიღაც დალია ცოტა რაღაცა, მოგიხდება ცოტა იმასგან და მორჩა. ეს უნდა გაიაზროს რა, პაციენტმა უნდა გაიაზროს, რომ ეს სათამაშო მისი ორგანიზმი არ არის ცოცხალი ორგანიზმი და უბრალოდ ვიტამინია და უბრალოდ ჰომეოპათია და უბრალოდ მოკვდება ადამიანი რა, მაგ უბრალოდ ცოტა რაღაცეებით რა. ჰომეოპათიური და ვიტამინები გონია საზოგადოებას ყველაზე უსაფრთხო. არა და ესე იგი პრეპარატს, რომელსაც გვერდითი ეფექტების გრაფაში სიცარიელი აქვს და არაფერი არ უწერია, ძალიან შემეშინდება. ხო, ეს არის ყველაზე საშიში. ეგ არის ყველაზე საშიში. ყველაზე საშიში, იმიტომ რომ არ ვიცით, კვლევები არ არის და რაც უფრო გრძელია, უკეთესია. გრძელი არის 82 წელს დარეგისტრირებული წამლის ანოტაცია, იქნება გრძელი, იმიტომ რომ ყველა იმე 20 წლის მერე თმარო ჩამოვარდა ვიღაცას, ეგეც აღნოსხეს რომ ამის ბრალი ხო არ არის რა. და ხა ანოტაცია რო ცარიელია და რო გპირდები, ანუ ძალიან უნდა შეეშინდეს პაციენტს, აი შეგვიძლია აქ ურჩიოთ, აი რედ ფლეგები, რაღაცები, აი პაციენტები როგორ დავიცვათ რა. რომ ვიღაცა ანოტაცია თუ იწმუნება რომ არაფერს არ იწევს. ანოტაცია თუ ცარი ყველაზე საშიში ანოტაცია არის ცარიელი ანოტაცია. რა, გუეჭველი რა. ნებისმიერი წა ყველაფერზე მოქმედებს.
პრინციპი რა და რაც უფრო გწელი ანოტაცია ესე იგი მით უფრო ღირს უხეს გარჩევა პროფესიონალთან რა ხო გამოცილია და გავარჩიოთ ახლა მჭირდება თუ არ მჭირდება მარტო ანოტაციის სიგრძით არ უნდა ავარჩიოთ წაბალი მას არ შეიძლება რომ პროფესიონალმა უნდა გვირჩიოს ახლა რა გჭირდება რა ეგ უეჭველი ეგ ძალიან გვიშლის ხელს რა მანდ მარტო ვერ ვიტყოდი რასთან ლინკავ შენ მაგ პრობლემას მარტო განათლების ნაკლებობას მე ძალიან ბევრი განათლებული რა შეიძლება სხვა სფეროში მაგალითად არ იყვნენ ისინი ახლა უჭკუოს მათზე შეიძლება ასე ერთი შეხედვით ვერ ვიტყოდი რა პაციენტებზეც არ გულს ხომ ისე რა ასე ყოფით პირობებში რომ გამიგია ვიღაცაზე რომ აი ძალიან სულელური გადაწყვეტილება მიიღო თავის თავზე თუ თავის ოჯახის წევრზე ბევრი აი მარტო ინტელექტთან ამასაც ვერ ვლინკავ რა ანუ ერთი ის არის რომ ემოციური განწყობა არის რა პაციენტის შეცვლილი ისე რომ ძალიან ადვილია გაყიდო მაგია. აი მე უკავშირებ აი სამ მიმართულებას ვიტყოდი უფრო სწორად სამ მიმართულებას. ერთი მიმართულება, როდესაც, ამაზეც უნდა ვთქვათ აუცილებლად სამწუხაროდ ჩვენი კოლეგები, როდესაც იჭრებიან ჩვენს პირობითად ჩემს დანიშნულებაში არა და იმ დანიშნულებაში და იმ დიაგნოზზე ჩემზე უფრო კომპეტენტური ვერ იქნება. ანუ რას გულისხმობ? გულისხმობ, რომ როდესაც მე დაუნიშნე მკურნალობა, ყველაფერი ახსნილია. ჩვენ ხო საუბრობთ მოდელზე, რომელსაც ქვია ზოგადად სამედიცინო მიმართულებით მედიცინა განვითარებულ ქვეყნებში არის მაღალ დონეზე, იმიტომ რომ ვეძახი ჩვენ ამას shared decision making, ანუ გაზიარებული გადაწყვეტილების მიღება. Shared ანუ გაზიარება ხდება პროფესიონალისგან. ჩემთან თუ მოვიდა პაციენტი, მე დავსვი დიაგნოზი, მე ამ დიაგნოზზე ვუზიარებ სწორ ინფორმაციას, რომელიც შეიძლება გარკვეულწილად პაციენტმა წაიკითხა, სადმე ინგლისური იცის და წაიკითხა, მაგრამ მე ვუზიარებ უფრო მეტად, უფრო ისე რომ უფრო ადვილად გასაგები იყოს მისთვის და ამ დიაგნოზზე გაზიარების შემდგომ მე უკვე ვთავაზობ ამ პრობლემის და დიაგნოზის მკურნალობის თუ არის ვარიანტი რამოდენიმე გზას მკურნალობისა და ყველაზე ხარჯ ეფექტურს. ხო, ყველაზე ხარჯ ეფექტურს, ყველაზე მისთვის მისაღებს, რა მოლოდინები აქვს, რა უნდა რომ შედეგი დადოს და ასე შემდეგ. გადაწყვეტილებას ყოველთვის იღებს პაციენტი. აი ეს ხშირად ეშლებათ ხოლმე. გადაწყვეტილებას ყოველთვის იღებს პაციენტი. როგორ? გონიათ საბჭოთა მედიცინაში ესე დაუჭერდნენ, დაუჯღაპნიდნენ, მიუგდებდნენ ესე და წადი იმკურნალე, ხო? არა, ეს არ არის მედიცინა. მედიცინა არის გაზიარებული გადაწყვეტილების მიღება, როდესაც პაციენტს ეხმარები, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღოს. თუ ამ მოდელში ჩართულობას, ანუ shared decision making-ში ჩართულობას პაციენტი განაგდებს, ანუ გეუნება რომ არა, მე მაგალითად ესეთი პაციენტი გამიშვია. არც ვახტევინე ფულს. ამიტომ მე როგორი მიდგომა მაქვს, ჩემთან როდესაც მოდის პაციენტი, კონსულტაციის თანხის ფულს არ იხდის, შემოდის ჩემთან ოფისში, კაბინეტში, ჩვენ ვსაუბრობთ, მე უხსნი ყველაფერს, ვებუნები რომ აი ესეთი პრობლემაა, ამის მოგვარების ეს ვარიანტი არსებობს, ან ეს, თუ პაციენტი მომყვება და აი ამ share decision-ში შემოდის, ამ შემთხვევაში შემილია მე ვიზნო. სხვა მხრივ მე ჩემი ის არ მაძლევს უფლება რომ მე კონსულტაციის თანხა ავიღო იმაში რომ მკურნალობა ვერ დაუნიშნე პაციენტს, ხო? და აქ ძალიან სწორი პოინტია. ამიტომ სამი ვარიანტი არის ზუსტად რაშიც აი ამ shared decision making-ის გაკეთებაში. ახსნათ, ეგ პირველ იმაზე ვთქვათ და მე გადავიდეთ მეორე პუნქტზე. ეგ მოდის, ეგ პირველი განსხვავება ვნახე, როცა ინგლისში ვიყავი და ძალიან აი როგორი ტიპის გადაწყვეტილება მეჩვენა, იცი, თავიდან პაციენტის მხრიდან მიღებული. რაღაცა ფლატ კარიდან მიაძახა რომ რაღაცა ეს აზატიოპრენ ხო არ შემეცვალა და ხო რა, აი თუ გინდა მეთქი ამ დონეზე პაციენტის ავტონომია მეთქი რაღაცა თლად ასე აქ ხო მახსოვს ახლა საქართველოში მკურნალობა როგორ და არიქა და უეჭველი ამას დალევ ამ დროს და იქ ახლა მასია და მე რო შევყევით ლაპარაკ და მე რო წავიკითხებინეს რაღაცა წიგნები და რაღაცები ეს პატერნალისტური მიდგომა მედიცინა მიხვდა ამას კარგახანია განვითარებული ქვეყნების მედიცინა რომ აი ეს თითით ლაპარაკი და შენ მოდი და მე ვარ ღმერთი და მისმინე და შენ ჩუმადი იყავი ეს აღარ არის რა ეს არ არის ერთი 30 წელია ეს გაგაწყვეტინებ ძალიან კარგი სიტყვა აქვს ინგლისელებს he is not willing ანუ არ უნდა ხო he is not willing არ მოყვება არ უნდა როდესაც პაციენტი არ მოყვება იქ რაღაცა ჭუბი და იმით რა თქმა უნდა მისი გადასაწყვეტია სხვათა შორის მაგიტომ არ მიყვარს მე შენ უხსნი ესეა ეს პრობლემები თუ გაგხსნა აი პატერნალისტურ მიდგომას როცა ითხოვენ შენთვის მაგალითად მე მაქვს ხოლმე პრობლემები როდესაც
მეუღლე, დედა, ვიღაცა ოჯახის თანხმლები პაციენტს მოყვარული, ან წინასწარ მაფრთხილებს და მთხოვს, ან პაციენტის პირისპირ მეუბნება, რომ აი მოდი, აი მოგებარა შენ სიცოცხლე და ახლა შეაშინე, დასაჯე, რაღაცა უბრძანე რა და ჩემგან რომ ვერ ხედავენ ახლა ასეთ რა რბილი ადამიანი ვარ ზოგადად და დიპლომატიას ყოველთვის ვიყავი და პაციენტთან ეს რაღაცა ეს თითით ლაპარაკები, ისე ბუნებრივად არ ქონდა სანამ ნახავდი და ვისწავლდი, ისეაც არ ვიყავი ეგ ტიპი, რომ ახლა ასე მეცინა მაგისტრის არ მომწონებია მოკლედ რომ ვიბრძანებლო იმაზე რა ხალხზე და ამას როცა ვერ ხედავ ბევრ ადამიანს წენი აკიდევაც რა და ბევრ ადამიანს უთქვას რომ ეს ახლა რანაირი ექიმია ხა თუ ცოტა სიტყვას იმას არ ატარ რა ცოტა აგრესიას თუ არ ატარო აგერ დალიე თორე რაღაცას გიზამდა არა და ეგ მასე არ არის მაგეთ кейსები მქონია ხოლმე შენგან რომ შენგან ელიან რომ აი ბავში შემიშინე რა ეს რაღაცა აუკრძალე რა შაურმა არ ჭავ თუ რაღაც სიტყვაზე ვამბობ რა თუნდაც მართლა არ ჯანსაღჩო ან მანთხო ტაქტიკა ის არის რომ და რაღაცებს ეხა რაზეც ძირთად ამას ითხოვენ შენგან როგორც ექიმისგან მართლა რეალურ რაღაცაზე ითხოვენ ეხა არც ალკოჰოლია ჯანმრთელობისთვის კარგი და არც მოწევაა კარგი და არც არაჯანსაღი ჩვევებია კარგი და ამ შემდეგ მაგრამ მანთხო გააჩნია რაღაცებს როგორ შევცვლით რა ადამიანი მოვიდა და დობა გააფუჭა იმისთვის რომ რაღაცები ეხა აშინე და რაღაცა ბუის როლში იყავი აქ არ არის ექიმი არ უნდა იყოს ამ როლში სწორი ინფორმაციის მოწედება უგერგილოთ კი არ უნდა მართლა აზარტულად უნდა უთხრა მართლა უცბად და აი შიში არ უნდა კონდეს და ექიმთან მისვლა მაგიტომ არ უნდა იჯავრებოდეს რა აი შინია შენი და დააზაფრავ იმიტომ რომ შენ სიტყვას ბევრ რამე შეუძლია როგორც ექიმი შეიძლება დაასახიჭრო ადამიანი კი ძალიან დიდი მნიშვნელობა აი სწორი ის დაიჭირო რაღაცა ესეთი ბალანსირება და ხო შეიძლება ცოტა ისე რო უთხრა ცოტა ისე გაიგოს არასწორად გაიგოს შეიძლება ასე რო უთხრა ეს ვერ გაიგოს ხო ეგ მაგის პროის არ არსებობს case by case რაღაცა ადამიანს გააჩნია მის ტემპერამენტს რაღაცა და ხო ამიტომ ეს საკითხი ძალიან რთულია ხო და აი რისი თქმა მინდოდა ესე იგი პირველი აი დაუბრუნდები იმას რომ აი სამ პრობლემას ხედავ ხოლმე ამ კუთხით ერთი აი რაც თქვი რომ ჩვენი სამწუხარო ჩვენი კოლეგები მათ შორის უნდა ითქვას ფარმაცევტებიც ბიჭო ყოფილა შემთხვევა აი დაუნიშნე მკურნალობა ხო პრეპარატი არ არის ხო მარტო ანოტაციის წაკითხვით და აი ფარმაცევტებიც ხო ანუ ანოტაცია წავიკითხე და პრეპარატი ანოტაცია პრეპარატის ანოტაცია არ წამიკითხავს ცხოვრებაში არა ეგ რო უცხარი პაციენტზე ძალიან გაუკვირდა მეც რო უცხარი თვალები აბა როგორ ციგნებში ხო და პლევები ხო პრეპარატის ანოტაცია არ წამიკითხია ცხოვრებაში არასდროს და არც წავიკითხავ არასდროს როგორ იქნება მაგ პროცესს ვადევნებ მაგ პროცესს ვადევნებ რა თქმა უნდა საიდ ეფექტები რა აქვს უკუჩვენებები კონტრაინდიკეიშენ რა აქვს რასთან ერთად არ შეიძლება როგორ ინიშნება რასთან ინიშნება off label გამოყენება რა არის ის რა არის ეს რა არის ეს ყველაფერი არის წიგნებში წერია და ყოფილა შემთხვევაში დაუნიშნე მკურნალობა შევიდა იმაში საყიდლად პრეპარატის და მაგალითად პირობითად ვიძახი რა აკნეზე ერთ-ერთი სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პრეპარატია რომელიც წლებია გამოიყენება ეს სპირონოლაქტონი ქალებში ინიშნება ანტიანდროგენული მოქმედება აქვს ანუ მარტივი მექანიზმით ანდროგენიდან სიგნალი მოდის ცხიმოვან ჯირკვლებამდე ეს სიგნალს ანეიტრა ანტიანდროგენია ბლოკავს და შესაბამისად ცხიმოვან ჯირკვალი ფუნქციონირებას ანელებს და ქალებში ინიშნება, კაცებში არ შეიძლება, იმიტომ რომ ბევრი საიდ ეფექტები აქვს და ქალებში კარგი წამალია რა. ეს წამალი სპირონოლაქტონის ერთ-ერთი მიმართულება არის, იყენებენ როგორც დამხმარე პრეპარატს შარდმდენი კუთხით. რა მოძლის ციროზის დროს დიურეზული თერაპია. ხო, დიურეზული თერაპიის დროს და ცნობილია როგორც დიურეზული პრეპარატი შევიდა აფთიაქში საყიდლად და შარდმდენია. ანუ წამალზე პირველი სიტყვა არის შარდმდენია. ანოტაციაშიც რო არ წერია. ხო, ესე იგი, ეხლა პაციენტი დილეტანტი, მედიცინაში არაფერი არ ესმის და თვალები გაუდიძდა, ხო, ანუ აკნეზე ვიყავი ბატონ ზაზასთან და შარდმდენი რატო დამინიშნა? და ზოგი დარეკავს, მოგწერს რომ ხომ არ შეგეშალა რაღაცა ეტყვი რომ ესე აღვსე. ზოგი არ დაგირეკავს და ეგრევე ლანძღვას იწყებს, რომ უიმე ეს დამინიშნა, ის დამინიშნა. ესეთი შემთხვევები ყოფილა. ამიტომ აი ერთი ფაქტორი ეს რომ ჩვენი კოლეგების და ფარმაცევტების მიერ არასწორი მიწოდებული ინფორმაცია ან შემთხვევა რომ დაუნიშნე უი ეგ წამალი არ დალიო ღვიძლს დაგიშლის ბიჭო შენ რა ჩემზე უკეთესად იცი მისი ფარმაკოლოგი ხო ან დაამატე არაფრის მაქნისი და იმას ქენი პაციენტის ჯიბიდან ფული არაფერში არ გადაიხადეს საერთოდ არაფერში ღვიძლის დამცავები და ხო და ან შემთხვევა ესე იგი
დაუნიშნე პრეპარატი, ეხლა როდესაც პრეპარატს უნიშნავ, მისი ფარმაკოკინეტიკა, ფარმაკოდინამიკა როგორ მოქმედებს, ან პრეპარატის მიღების პერიოდში თუ მონიტორინგია, რამე ანალიზები საჭირო, ეს ყველაფერი ხო მე უნდა უთხრა. იყო მოსული ჩემგან მერე, გარკვეული სხვა პრობლემების გამო წავიდა გინეკოლოგთან. გინეკოლოგმა იცოდა რა თქმა უნდა რა მკურნალობას იტარებდა ჩემთან. მე კიდევ მე ყველა პაციენტს ვაფრთხილებ, რომ ყველა პრეპარატი თუ რამეს დაგინიშნავენ ჩემს მერე, ყველაფერი მე შემითანხმე და კიდევ კაი შემითანხმა. გინეკოლოგმა დაუნიშნა ისეთი პრეპარატი, რომელიც ჩემს წამალთან ერთად კატეგორიულად არ შეიძლება, იმიტომ რომ ინტრაკრანიალურ, ანუ აქ სიკვდილზეა საუბარი, მეძე კი არაფერზე და ამის საპირწონეთ ქვევით დანიშნულების ბოლოში უწერს დერმატოლოგის დანიშნული პრეპარატის გამო იკონტროლე ღვიძლის ფუნქცია. ბიჭო, მეთქი, ეხლა ყველაფერს ხო ზომა და წონა და რაღაც აქვს. ეხლა მაგაზე უკვე აქ უკვე წარმოვიდგენთ როგორც ეტყოდათ, რომ ანუ ესე იგი ჩემს წამალთან ერთად უნიშნავს ისეთ წამალს, რომელიც პაციენტს კლავს და ამის საპირწონეთ უნიშნავს კვლევებს, რომელი კვლევებიც თუ საჭირო იყო მე უნდა დამენიშნა. ხო, და ამით რაღაცა შეიძლება. ხო, აი კატასტროფული საკითხებია, ხო. ეს ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება ეს კონსპირაციის თეორიები, სოციალური ქსელი, როდესაც პაციენტი მოვიდა, უხსნი რა მდგომარეობა და წამალი უხსენე თუ არა, იცის წამალი. იცის და აქვს 99% ნეგატიური ინფორმაცია ამ წამალზე. ესე იგი, ეს წავიკითხე, ეს მითხრეს, ეს წერია, წარმოვიდგინე ჯაბა სოციალურ ქსელში, Facebook-ში შექმნილია წამლის სახელწოდების ჯგუფი. მართლა. აბა, წამლის სახელწოდები ქვია და რომ ანტი რაღაცა ჯგუფი თუ ანტიც პოზიტიურიც წამალი და წამლის პოზიტიური ჯგუფი ქვია, მეორეს პროსტა ჯგუფი ქვია, ხო? წარმოიდგინე, გაწევრიანებული არიან ათასობით პაციენტები, ათასობით ადამიანები და იქ იწერება, რომ ნახო რეები იწერება. ეს წარმოუდგენე, ეს ხო რბილად რო შევაფასოთ, არაეთიკურია. აი იმ ჯგუფის შემქმნელს. ხო, ანუ ხო უნდა მიხვდეს, რომ არ შეიძლება მსგავსი რაღაცა, იმიტომ რომ იმ 1000 ადამიანიდან აი ხა მესამეს მივადექი. ერთია რომ 1000 ადამიანიდან შეიძლება მართლა ვიღაცა პაციენტი იღებს წამალს და პირობითად ვიძახი რაღაცა გვერდითი ეფექტი აქვს და სუბიექტურად უკავშირებს. ყოფილა შემთხვევა, რომ არა მარტო საქართველოში, მაგალითად, აი ამ იზოტრეტინოინთან მიმართებაში ერთ-ერთი ყველაზე სტატისტიკურად დანიშნული პრეპარატი რაც არის დერმატოლოგიაში, ტერატოგენური წამალია. ტერატოგენური წამალი აღიქმება, რომ იწვევს უშვილობას. არა და ტერატოგენული ნიშნავს, რომ სანამ წამალი ორგანიზმში არ უნდა დაფეხმძიმდეს, იმიტომ რომ ნაყოფის განვითარების ანომალიები იცის. წამალი ორგანიზმს ორ კვირაში ტოვებს, ორი კვირის გასვლის მერე ჩვეულებრივად, ანუ ერთ თვეში შეუძლია უსაფრთხო ოცულობა მთელი ცხოვრება ხო, და მაგალითად ყოფილა შემთხვევა, რომ პაციენტი წლების წინ იტარებდა იზოტრეტინოინით მკურნალობას პირობითად, გავიდა წლები, ეს პაციენტი ვერ ორსულდება, იმიტომ ვერ ორსულდება, რომ უშვილოა. მაგრამ აბრალებს წამალს, ანუ წამალს რო იღებდა წარსულში, გონია რომ იმის გამო ვერ უსულდება. არა და უბრალოდ უშვილოა, ხო? რახან არის? რადგან ტერატოგენი და აი ესეთ რაღაცებს წერენ, ანუ ერთი სუბიექტური, ერთი რომ ეს სუბიექტური აზრები და მეორე მიზანმიმართული დაინტერესება ზუსტად აი იმ შარლატანების. ეგ და მან მინდა პაციენტებს და მაგ იმის ეხა ვინც ბიზნეს და პირადი გამორჩენის გამო თესავს პანიკას, იმათი გამოსწორების არ მჭერა, მაგრამ ზოგჯერ კარგი ადამიანები ცდილობენ ხოლმე რომ სხვები წყალებში გადაარჩინონ რაღაცეებისგან რა. შეიძლება ვიღაცა პაციენტს მართლა იგონოს რომ რაღაცა წამალი მიიღო, რომელიც იყო მთელი ცხოვრება ტერატოგენული და ვერ დაფეხმძიმდა სიტყვაზე ვამბობ რა, кейსი რო ავიღო და ამის გამო ეხა ცდილობს რომ სხვების გადაარჩინოს. ეხა შეიძლება არის კეთილი ადამიანი ცდილობს, მაგრამ აი მინდა რომ მილიარდჯერ იგრძნოს პასუხისგებლობა, იმიტომ რომ წამალი, რომელიც ვიცით რომ წამალი ახლა მჭხიბავმა თუ რაღაცა მოგცა და არავინ კაცულმა არ იცის, ეგ არც თვითონ არ უნდა დაელია და არც სხვას არ უნდა ურჩიოს თავისთავად. რაღაცა წამალი რო არის და აი Google-ში ისერჩება, რომ თეორიულად სოფლიო რა მილიონობით ადამიანი მკურნალ დერმატოლოგიური იქნება თუ არ დერმატოლოგიური მნიშვნელობა არ აქვს, ხო? ანუ რაღაცა დარეგისტრირებულია. აი სანამ და ვიცით რომ ჩვენი თანამემამულეების მკურნალობენ.
მკურნალობის დროს აი ნოცებო და პლაცებო ეფექტი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა და მკურნალობის ქვეშ ყოფი პაციენტის დაზაფრას ძალიან უნდა მოვერიდოთ. მე აი თუ ზუსტად არ ვიცი რომ ექიმმა დაუნიშნა სისულელი, ჩემს სფეროში ისი სხვაში ზუსტად ცოდნია რომ თითქმის ზუსტად, მაგრამ მაინც არ მიმიცია ჩემი თავისთვის უფლება რომ მაგ ექიმისადმი რაღაცა რწმენა შემერყია პაციენტს, იმიტომ რომ იმ ექიმს შეიძლება ამასთან აბსოლუტურად ნამუშევარი, მაგრამ სხვები გადარჩენილი ყავს. შეიძლება და აი სანამ არ ვიცი რომ ეს არის სერიული მკვლელი და ნაგავია მართლა და ამას უნდა შეულახო ყველაფერი, მანამდე ხმა არ ამომიღია პაციენტთან რა. და ახლა რო პაციენტი რო ხარ და როცა კეთილი მიზნებით გინდა სხვა ადამიანების დაცვა, ჯერჯობია აი 1000 ჯერ დაარისერჩო. კაი, გავიგე რომ იმ ექიმთან მისვლა არ გინდა. არა, ჯავ, მაგრამ მაგას ვერ გადაარწმუნებ. იმდენად ჯერა ვერ გადაარწმუნებ. რთული საკითხია. სხვა ადამიანებს დაუკარგავს რწმენას რა, მკურნალობისას რა. და ამიტომ პაციენტს სიტყვას მან ძალიან დიდ ძალა აქვს. მე ხო და შენ ხო ეგწავნები დალეული არა გვაქვს, ჩვენ არა ვართ პაციენტები რა, ჩვენ ნიშნავდა წაკითხული გვაქვს წავა და ვიცით როგორ გამოვიყენო და ვისაც აქვს დალეული, აი მაგაში ხედავ მე გამოსავალს პაციენტთა საზოგადოებების შექმნისა რა, რომ პაციენტი აი ისეთი რა ფეხზე მდგომი და კარგად აი თანამედროვე ესე evidence based პაციენტთა ასოციაცია რო არის, რომელსაც აქვს საერთაშორისო ასოციაციათა კონტაქტი და აქვს დარგის ექსპერტებთან, აი ეგ მესახება მაგეთი პრობლემების გამოსავლად, რომ სიტყვაზე ვიღაც პაციენტს თუ ჯერა რომ რაღაცა ბიოლოგიური აგენტებით მკურნალობა არის დამანგრეველი მისი ორგანიზმისთვის, ერთ ექიმს არა, სხვა ექიმს შეეკითხება, უცხოეთ ექიმს შეეკითხება, პაციენტ ოღონდ ჭკვიან და პროფესიონალ პაციენტს. პაციენტი შეიძლება იყოს არაპროფესიონალი. თავისი საქმის არაპროფესიონალი, რომ პაციენტობა შეიძლება საქმე დაქციოს რა ადამიანმა. თუ კარგად მოიქცევა და პირიქით ეს წმინდა საქმე დაქციოს, რომ დაეხმაროს ბევრს და პაციენტის სწორ გზაზე დააყენოს. აუ, ისე შველის, ისეთ გვერდით მონებს შეიძლება გააკონტროლოს, რომ კაი, ნუ გეშინია, შეიძლება მეც გავიარე, აგერ კარგად ვარ შემხედე 3 წლის მერე სადაც იქნები, ახლა მე ეგ პირადი ემპირიული გამოცდილება რა, კვლევებიც არ უნდა იკითხო, ადამიანი მასია მოწყობილი, რომ მაგას რო ხედავდა, რომ მეუბნები, რომ ვა, აი მე სადაც ვარ, ასეთი ვიქნები, მეც 3 წლის მერე თუ მკურნალობის მერე, ეგ ძალიან ამოტივირებს რა ადამიანს და იმის ნაცვლად რომ ეს ილაპარაკოს, აი სანამ მკურნალობის რწმენა შეულახავ, კაი ექიმის რწმენა კიდევ ჯანდაბას რა, სხვა ექიმს იპოვის და არაუშავს და ის ექიმიც გადაიტანს, თუ პაციენტმა ვისა ცუდი გადასატანი არა, მარტივი გადასატანი, მაგრამ აი თლად მკურნალობაზე გულისაცურება სერიოზული პასუხისმგებლობაა რა. ბოროტი საქმე არის, შეიძლება გამოდგეს ეგ კეთილი გულით გაკეთებული მავნებლობა შეიძლება გამოდგეს რა. ამიტომ სანამ მკურნალობაზე აი რო არ ვიცოდე ჰეპატოპროტექტორები, ამგვარად კიდევ წინა პოდკასტში ვახსენე ხა ონკოპაციენტი მელაპარაკებოდა ღვიძლის დამცავი არ დამინიშნეს თუ რაღაცა არ არის დაფინანსებული არის თუ რაღაცა მაგ კონტექსტში იყო რა. გული გამისხდა რა ღვიძლის დამცავია მეთქი დაფინანსებული, რატო არის ღვიძლის დამცავი დაფინანსებული, არ არსებული წამალი მეთქი და აი რაზეც უეჭველი არ ვიცი რა, აი სილიმარინი და ადემეთიონინი და აი კონკრეტული ნივთიერებები რომ ნაგავია და არანაირ ღვიძლის დამცავ აქტივობას არ ემსახურება ხო? აი უეჭველი რო არ ვიცოდე, არ ვიტყოდი რა ამ იმას და ეხა სანამ რაღაცა რო იცი რომ რაღაცა აი ვიცი რომ ბევრი ადამიანი იღებს ამ ნივთიერებებს და უნდა იცოდნენ რომ ნაგავია და არ არსებობს და ხარჯავენ ფულს ამდიდრებენ კომპანიას და სავარაუდოდ მაგ კომპანიასთან შეკრულ ექიმებს რა. რომლებიც კორუფციაში არიან ჩაფლული და აქ ეხა მართლა წამალი რო არის, რო ხედავ რომ წამალია მით უმეტეს აგრესიულ წამალზე მასე შეშინება როგორ შეიძლება ხო არის მკურნალობებში ასე რეინჯი რომ ზოგი ბევრი გვერდითმოქმედება ზოგი ლაითი მკურნალობა ბევრი გვერდითმოქმედებას პირიქით დაბუსტვა და დახმარება უნდა პაციენტის გვერდში დგომა თორე ახლა მაგის შეშინება აი იმას დაუბრუნდები კიდე არის კონტინგენტი პაციენტებისა რომლებსაც სამწუხაროდ აი მსხვერპლი ასე ვთქვათ არასწორი ინფორმაციის რომ ესე იგი ზუსტად აი მე ვახსენე რომ აი ეს ჰომეოპათები და ეს ასე ვთქვათ, ნუ დავარქვა თავის სახელი, ჭყიბავები თუ შარლატანები თუ რაღაცა, მათთან მისვლა ურჩევნიათ იმ მოტივით წეღარაზეც ვისაუბრეთ მე და შენ რომ ისეთი წამალს უნიშნავს, რომელსაც გვერდითი ეფექტები არ აქვს. ხო, ნუ ხო, აი ხო, ნუ ადამიანი დრეკილია. მოკლედ, ძალიან გრძნობ სენსიტიური თემაა ზოგადად, მაგრამ ნუ ჩვენი შეხვედრა და ჩვენი დღევანდელი ის ხო რა სამუშაო პროცესი და შენ სადა მაგის დაძლევის ხსები ხო აი სად არის სამუშაო მაგას ეხა ერთი პოდკასტი და ჩვენი ცხოვრებით ვარ შევსვი და სიბერემდე რაღაცა მე მართლა თასკად მაქვს აღებული ერთ-ერთი აქტივობაც აი ცოტა დიდ სურათს რო შევხედო აი ჩემი ამ საჯარო აქტივობის ერთ-ერთი მიზანი არის რომ
რაღაცა ჭკვიანი პაციენტების გაერთიანებებს შეუწყო ხელი, იმათ გვერდში დაუდგე და ამით სწორი ინფორმაცია გავხატო. საგანმანათლებლო, აი შენი პოდკასტი, რასაც ემსახურება, საგანმანათლებლო ტიპის, აი ესეთი ინფორმაციები უნდა მივიტანოთ პაციენტებამდე, იმიტომ რომ სხვანაირად აი კიდევ დაუბრუნდები იმას, რომ სამედიცინო განათლების დონე პაციენტისა თუ არა ამაღლდა, მაშინ წრეზე ვივლით. სულ წრეზე ვივლით და აი ამ იმიდან ვერ გამოვართ. საქართველოში ვისაუბროთ იმაზე, რომ დერმატოლოგიაში მაგალითად ჯაბა სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პრეპარატები არ იშოვება. არ არის ხელმისაწვდომი. რატო არ არის ხელმისაწვდომი? ფასის გამო თუ უბრალოდ ფიზიკურად არ იშოვება? უბრალოდ არ ნიშნავდნენ წლების განმავლობაში. მოთხოვნადი არისო. არა და ამ წამლებს დამოწმებები მიღებული აქვს წლები 50 წელი, 60 წელი. მაგის მიზეზები უკვე არის მიზეზები ექიმთა განათლებაზე მივდივართ, ხო? არის პრეპარატები, რომლებიც ინიშნება დიაგნოზებზე დერმატოლოგიაში, სერიოზულ დიაგნოზებზე, როგორიც არის ფსორიაზი, არის ატოპიური დერმატიტი, რომელიც აუტანელი პაციენტისთვის აი საშინელი ქავილზე დაფუძნებული დაავადება, რომელიც ჭკვიდან გადაყავს, მათ შორის ბავშვები. არის პრეპარატები, რომლებიც ინიშნება, წლებია უკვე გამოიყენება, პრაქტიკა არსებობს, მაგრამ არ ნიშნავდნენ საქართველოში არასდროს. ხო, და რთულია. შენ თან ცუდ რთულია და ანუ შენ ხარ ერთი ექიმი, უცებ გამოხვედი თუ რაღაცა პრაქტიკა დანერგი ამისა. და რთული ამ პრაქტიკის ასე ვთქვათ შენარჩუნება, ხო, იმიტომ რომ ხო. მასია რა, მაკრონას მეც ვაწყდები რა. ყველა ექიმი აწყდება მაკრონას. ხო, ამიტომ რომ არ ნიშნავდნენ, იმიტომ რომ მედიცინა როცა უმეტესწილად კორუფციულია, იმას ურჩევნია ხა ბიოლოგიურ აგენტებს და იმას ხა იზოტრეტიონის რა დანიშნავ, აგერ ხუძლის დამცავებს დავნიშნავ. იმებს დავნიშნავ და ფულის კეთება თუ არის აუთქომი და მიზანი, ფულის აკეთება სხვა რაღაცებს დანიშნავს რა. და არა ამას. და მეცაც ვიტყვი ჩემი მიზანი თუ არის ფულის კეთება, მაგწამს ხო დავნიშნავ და რაც ინიშნება, ოდნავ თუ უფრო ბოროტი ჭკვიანი ტიპი თუ ვარ, იმაზე საერთოდ სახელს გაუტეხა. ვიტყვი რა, მაგას ბიოლოგიური აგენტი არა და საშინელი წამალია, ხო, რაღაცა ვიზლი დამაშლევია, ხო, და ეს უნებრივია. ეგ მაგარი მავნებლობაა. ეგ მავნებლობა, ეგ დანაშაულია, ეგ მავნებლობაა უკვე. ამიტომ აი ძალიან რთულია მართლა. ფრუსტრაციაში მაგდეს მან დროის გასვლის გარდა მე დიდი რამე არ მეიმედება, იმიტომ რომ ეხლა საქართველოს საგანმანათლებლო სისტემა სამედიცინო რო არ არის ბრწყინვალე, ორივე ამ საგანმანათლებლო სისტემის შვილები ვართ და ზუსტად ვიცით რა გავიარეთ, როგორია უნივერსიტეტი, როგორია რეზიდენტურა, ოფიციალური ინსტიტუციური სწავლება, როგორია, ძალიან კარგად ვიცით და სამწუხაროდ ბევრი რაღაცები იცვლება, მაგრამ აი ამ სახელმწიფო სასწავლო რაღაცებში ბევრი რამე არის უნებრივია, მონდომები და რაღაცა რეზიდენტები და ისინი ხა რეზიდენტები წავდა სტუდენტები და არაერთხელ მოვიწევ კიდევ და იმას მიყვავდა ბჭო კიდევ ისო რა ქვია ტესტების დაზეპირება და ზუსტად ჩვენს იმაში რაც იყო ტესტებს აძლევენ იმაში რა ქვია რეზიდენტურის გამოცდაზე ჩასაბარებლად და ტესტები რომლებიც არასწორია მაგას იზეპირებენ რომ გამოცდაზე ქულა მიიღო და მართლა შენ ჭუით რო გახვიდე ანუ ვერ მიიღებ ქულას იმიტომ რომ ეს შედგენილია დენიკინის დროს რაღაცა იმის საბირძნეთ რომ IBM-ი ასწავლო რა ანუ ასწავლო ხო ევიდენსი რა არის ის სტუდენტი კრიტიკული აზროვნება ასწავლო კრიტიკული კვლევების კრიტიკული შეფასება ხო აბა ხო ინტერნეტი გავს ძალიან basic ინგლისური სწავლაც ის არ არის თქვა რაღაცა რელიგიის დონეზე რო ყავს აყვანდა სოფხედველობრივი საკითხი რა ინგლისურს აი გერმანული მაქვს ნასწავლი ფრანგული მაქვს და რუსული ინგლისური შემოგესწავლება მედიცინის გამო იმიტომ რომ გინდა არ გინდა მოკეთ ვერ აცდები ამ იმას და კითხვა რო იცოდე უნდა იცოდე მაგდონის ინგლისური რა და რაღაცა რო ელაპარაკო ვიღაცა უცხოურ კოლეგას სადმე რომ კონფერენციაში შეხვდები და დღეს მართლა ის სწავლას რო ყურებ ჩვენ სტუდენტობაშიც კი ახლა არა ვარ ჩვენ ასაკოვნები 36-37 წლისები ვარ და ჩვენი სტუდენტობაც კი ძალიან შორდრო ჩანს დღევანდელ სტუდენტობასთან შედარებით, იმიტომ რომ დღევანდელ ხელოვნური ინტელექტი რომ მქონოდა, რას მე ანატომიის წიგნს სწავლობდი და ნახატით და რა ვერ აღვიქვამდი ვერაფერს იმით წესიერად და ხელოვნური ინტელექტი რომ მქონოდა მაშინ რას ლაპარაკობ? ანუ აი საკითხი არ იარსებებდა, რომელსაც აი ვერ გავიგებდი და რა საერთოდ აი ლექტორის სხვა რამეში დამჭირდებოდა რა. ხო და დღეს აი გაუნათლებლად დაბალი განათლების ზონაზე კიდეს დღეს არცოდნას რაღაცა არ უყურებ რა მასე რა დღეს ექიმი რო ხარ და მე მაგას გული მწყდება სხვა შორის რაზე იცი რომ ხშირად გამოდგებიან ხოლმე განსაკუთრებით ახალგაზრდა ექიმები და ძალიან სწორად აღნიშნე რომ
არ არის რა მასე საქმე, რომ სანამ პირში სული გვიდგას და სანამ ექიმობა არ გვბეზრდება, მანამდე სწავლის მიმდინარე პროცესი არის, ongoing პროცესია რა. მაგით თუ ვერ кайფობ და იღებს სიამოვნებას, რომ ვა რაღაც ახალი წავიკითხე პრაქტიკაში როგორ დავნიშნო, მაგრამ თან მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში მოღვაწეობს, სადაც შეიძლება პირველგამკვალავი იყო რაღაცის, რაც გამოწვევაც არის, ბევრი ნერვების ფასად გვიჯდება, მაგრამ სასიამოვნოც არის რა და აზარტს ეგ განიჭერს უბრალოდ და მაგის აზარტი თუ არა გაქვს, ხო? მაშინ ახლა პრაქტიკულ მედიცინაში სხვა 1000 საქმეა, რაღაცა სამედიცინო იმას რაღაცა სხვა სიზამს მოკეთებ, როგორ ჩამოვთვალ საქმეები, მაინც ახლა პაციენტთან კონტაქტი არ გექნება ადამიანს, რაც ჯანდაბა გინდა, ხო? ტყუილა, თუ ეგ მასე ძალიან არ გაინტერესებს. და ეს სწავლის მიმდინარე პროცესი კი არა, მე ჩვენ ხელებსაც ვყურებ და ასაკონებს ბევრი შემინიშნავს ეგ სამწუხაროდ, რომ ინსტიტუტის დამთავრება და მე რაღაცა თავს ვალა დადებენ თელს ერს, რომ აი ამდენი ხანი ვისწავლე და აბა მარჩინეთ ეხლა და ფეხქვეშ გამეგეთ და რაღაცა ეგ მაგარი ცუდი რაღაცაა, იმიტომ რომ ჯერ რა ვისწავლეთ მაგის კრიტიკას, ცალკე იმას დაუთმობ კიდევ აკადემიის წევრებს თუ მოვიწევ პოდკასტში და თუ ვალაპარაკეთ მაგაზე გულწრფელად, რა იყოს სისტემები და რა ვისწავლეთ მართლა და რა გვასწავლეს. რამდენი PhD ყავს? რა, რამდენი PhD ყავს? წარმოუდგენელია, იმდენი PhD ყავს საქართველოს, რამდენი სტატისტიკურად რო ავიღოთ, არ ვიცი, მე მგონი ამერიკის შეერთებულ შტატებში არა. ყველა პროფესორია. როგორ შეიძლება ყველა PhD იყოს? და ელემენტარული IBM-ი არიციან, ელემენტარული IBM-ი. პროფესორს რო დაუდო სტატიას ვერ წაი, აი უბრალოდ რო დაჯდე და მოდი აბა გასტროენტეროლოგი ვინმე პროფესორს და რო დაუჯდე და გასტრო სტატია გავარჩიო. პროსტა გავარჩიო უბრალოდ რა ესე კოლეგიალურად რო აბა ეს მეთოდები რა იყო, რაღაცა ბაიასი სად იყო, კვლევა როგორია, ვალიდურია, არავალიდურია, რაღაცეები რა სტატიაზე რო ვერ წაი, ბევრი ვერ წაიკითხავს უბრალოდ. კატასტროფა არის. ჩვენ სხვათა შორის მუშაობთ ამ საკითხზე, ჯაბა, აი ჩვენი ასოციაცია. ჩვენი ასოციაცია არის სამედიცინო განათლებისა და მტკიცებითი მედიცინის ასოციაცია და ვატარებთ ხოლმე აი ეს ყრილობებს წელიწადში 2-ჯერ, 3-ჯერ, ზოგჯერ 4-ჯერ და მაგ გამო სამიზნე აუდიტორია არის ჩვენი კოლეგები, რომელთაც ვცდილობთ, რომ აი ზუსტად აი ეს IBM-ი, ეს ვიწრო პროფილის ესეთი ინფორმაციები, როდესაც ოჯახის ექიმა უნდა იცოდეს, ხო, ოჯახის ექიმი უნდა ერკვეოდეს, დამსწრე საზოგადოებაში ოჯახის ექიმებიც არიან, ვიწრო სპეციალობის მქონე ექიმებიც არიან და ვცდილობთ, რომ აი ეს ინფორმაცია, ეს მათი სამედიცინო განათლების დონე ავამაღლოთ, მაგრამ ამას ხო დაინტერესებაც უნდა, ხო? long term-ის იქნება რა, შედეგს გამოიღებს ეგ. აი ჩვენ ეს პატარ-პატარა ლოკალური გამრავლდებით რა, მასე არ იქნება. ჩვენ ეხლა აქ რაღაცა ვინმეზე ცუძის ლაპარაკს რა თქმა უნდა არ არის ჩვენი მიზანი ეს და ვიღაცის გალანძღვა, ჩვენ ვსაუბრობთ პრობლემებზე. რომელ პრობლემებს შეიძლება ვიღაცისთვის ეს ჟღერდეს რომ უфკაცო ზაზა შენ რატო ერევი რომ ვიღაცამ IBM-ი არ იცის? იმიტომ ერევი რომ IBM-ი რო არ იცის, მე ის აწვდის ის ავრცელებს არასწორ მიფუჭდება მე ხო, ერთი სიტყვით რო ვთქვა, მე მიფუჭდება მკურნალობა, ანუ მე რო უნიშნავ სწორ მკურნალობას, მე ჩდება რაღაცა კითხვის ნიშნები, უსაფუძვლო კითხვის ნიშნები და მე ამაში ჩემი ფიზიკური ის მიდის რა. თავი დაანებე ჯანდაბას კიდევ რა, და ნუ ერთი რომ პაციენტის დაზარალდა, კი, ხარჯება რასისულელეში ახლა კონსულტაციაზე როცა ზის პაციენტი, ყურადღება უმეტესწილად კონსულტაციის დიდი ნაწილი, აი ტრაგედია არ არის, ხა იმის მაგივრად რომ ველაპარაკო, თქვა ღვიძლის ციროზზე, ველაპარაკო ქრონის დაავადებაზე, კუჭის ყურის მკურნალობაზე. გაუზიარო ინფორმაცია. რამდენი სალაპარაკო, მაგრამ მაგაზე 90% მე ჩვენს და ყველა ექიმს გვაქვს ლაპარაკი, პაციენტს უყურებ და უყურებ მის მეზობელს, რომელიც ამის ტვინში დებს ინფორმაციებს და ამებს აშორებ რა, ეხა ამ ინფორმაციებს, რომ ეს არ არის სწორი, ეს არა, დიეტა არ ჭირდება, მოწევას თავი დაანებენ, სხვა მეტი აფერი არა, ფიზიკური აქტივობა, ანუ ამებს გონებას უსუფთავებ ირგვლივ ნაგავისგან. ეხა ეგ ხო, ჩემი მე კი არ მეზარება, მე კიდევ 5 საათი კიდევ დაველაპარაკებ ერთმანეთს, რამდენი საჭირო იქნება, ისაა ცოდოა ადამიანია თვითონ ცოდო რა, რომ ტვის უბინძურებ რაღაცეებით და ცოდო არ არის, ეხა ექიმი რომ იმას ვხარ, ჩემს სფეროში ერთთან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სანახევრო ფსიქიატრია და პაციენტის დამშვიდებით შედეგებზე, ჩივილებზე ვახდენთ კონტროლის დამყარებას, იმიტომ რომ მან ის ექიმია ეფექტური, რომელიც პაციენტის ლიმბურ სისტემაზე მოახდენს დიდ კონტროლს და უფრო მეტად ჩაამშვიდებს, ჩააცხრობს და მის ნაკლები იქნება HPA აქსისის აქტივობა ნაკლები იქნება, ფიზიოლოგიური ცვლილებები მოყვება, კარგ სიტყვას მარტივად რო ვთქვა რა და კარგ კონსულტაციას. და ამაზე ეხლა შენ და სიამოვნებს თან შენი საქმეა აზარტით აკეთებ რაღაცას და
გახვალ არის და რაღაცა ხო ისედაც ხო ტოქსიური გარემო ახლა სამწუხარდა ნუ კაი ეს ჩემი შენი და პაციენტი ის არ არის ახლა მარტო ბრალი და ეს ახლა საქვეყნო პრობლემებია მაგრამ ამ ტოქსიურ გარემოს კიდევ ემატება საწყალი პაციენტის პირადი სტრესი რო გამოვიდა ენდოექიმს იქ ზაზას ენდო ვიღა ჯაბას ენდო ძლივს დაალაგდა რა იცის რომ დაავადება ძალიან აწვალებს ცოდოა და ეს დაავადება და გამოდის და ამან დაუმატა აი გამყიდველმა რაღაცა დაუბრეხვა რა და ბებიაჩებს ეს დაამატა უცელი და მოკვდა ის იმას დაამატა ის იმას და აი ხა მწვალებლობა ეგ არ არის ეხლა აფერი ის მავნებლობა მავნებლობა მწვალებლობა სადისტი თუ არა ხარ სხვა რო ადამიანს ამშვიდებს სულ რომ მომაკვდინებელი ხონდეს რა მე ამშვიდებს ადამიანს ხო არ კლავს და შენ რატო ზაფრავ რატო ეუბნები არ ვინ გეკითხება საერთოდ ვინმეს დაზაფრავს ვინ გეკითხება შენი ოჯახის წევრი იყოს თუ გინდა კაცო დაზაფრული კაცი რა ჯანდაბადგინდა ეგ იყო ძველი მიდგომა შეაშინე დატრუნე მოიბი და ანახე რომ მე ვარ აქ ბოსი და შენ მონახარ და აღარ არის პირიქით უნდა იყოს პირიქით უნდა ანუ აქ არის რომ არა ბოსი და უბრალოდ ხელს უწყობ ხელს უწყობ მოდი ერთად ვებრძოლ დამეხმარე დაავადებასთან ბრძოლისთვის რა ეგ ახარ რა რატო რევ იმას რა პირიქით შემოდი შენ გუნდში კაცო დაგვიდექი გვერდით ვიდი დაამშვიდე შენ რა შეგიძლია კუნავიდან შევარ შეგიძლია ოკეი მოდი ემოციური ხარდაჭერა ხო შეგიძლია შენი ნათესავია თუ გამდისა კლიენტია თუ ვინ არის დაუდექი როგორც უთხარი რომ სწორ ხელშია თუ თვლი რომ სწორ ხელში არა და თვლი რომ ისი ექიმი ვიღაცა მავნებელი და ყველაფერი ქენი რომ სხვა ექიმთან მივიდეს მაშინ შენ თვითონ რაღაცები მუცლი რა რომ არ გეხება იქ რაღაცები და ეგ ძალიან სწორია რა ეგ ბევრ კუნაობას აფუჭებს ეგ ყველა სფეროსია ეგ სხვა ექიმებს რომ მეყოლება დარწმუნებული ვარ მაგ თემას შეეხებიან რა და დარწმუნებული ვარ რაღაცა ეგ ჩემი სათხმელიც ეგ არის რა ერთ-ერთი ძალიან ძლიერი რომ პაციენტის ანუ პრობლემები არ გვაკლია ქართულ პაციენტს ახლა ძალიან სასაცილო არაფერი არ იყო ტრაგიკომიკური იყო უბრალოდ რომ უყურებდი როცა მყავდა ორი ძალიან ძვირფასი ონკოპაციენტი ერთს ჰქონდა მკურნალობის გამოცდილება ავსტრიაში და მეორეს ჰქონდა საქართველოში რა და აი სიმწრით გაგეცინებოდა რომ მოусმენდი ორ სტორის სადაც ერთი მკურნალობიდან იხსენებდა იმას რაც უნდა ახსოვდეს ადამიანს ემოციურ განწყობას ავსტრიაში ვინც მკურნალობდა ის პაციენტი როგორ ედგა ოჯახი გვერდით რაც გძნობდა მკურნალობის დროს გვერდით მომნები რო იყო ადამიანურ მომენტებს რა იმიტომ რომ სიმსივნეა ექსტენციალურ საფრთხეა და ეგ მაღაზე უნდა იყოს შენი გონება და ენერგია მომართულ და მეორე სახსენდა სამინისტრო რაღაცა 250 ლარი ვინმე დაუპი ფორმაში ფული არ იყო საზიზღარი პრობლემები რა და აი როგორი ის ჩანდა იცი აი ცივილიზაცია ჯუნგლები რომ ისედაც ასეთ გარემოში ცხოვრობს პაციენტი. აი ამ საძაგლობებთან უწევს გამკლავება და შენ მიდიხარ კიდევ ზემოდან ვიღაცა და კიდევ იმას არჭეთებ, რა ქვია, ტყვიას ესვრე არა. 3 დღის წინ სოციალურ ქსელშიც დაუწერე, ესე იგი სტუდენტი გოგო თბილისში ჩამოსული სწავლობს, ფულს აგროვებს, ნუ ფინანსურად ეხლა სტუდენტი ხო მოგეხსენება როგორ მკურნალობდა ჩემთან დაასრულა მკურნალობა კარგი აკნეზე მკურნალობდა და ძალიან კარგი შედეგი ყველაფერი გამოყოფილი და ნუ პატარა შეცდომა დაუშვა რა ჩემი რეკომენდაციის გარეშე ანუ თვითონ როგორც მომწერა თვით ამის გადმოცემას გიყვები რომ იმის შიშითო რომ აკნე თავიდან არ დამწყებოდაო ვიფიქრეო წავალ და კვლევებს გავიკეთებო და მიმართა ერთ-ერთ ცენტრს ენდოკრინოლოგთან მივიდა დაუწყო ეს ანალიზები 1000 ლარის კვლევები 10-დან ჭემდე ანალიზები რა ვიცი ყველაფერი აბსოლუტურად არაფერი არ აწუხებდა და ეს გაუკეთეს 1000 ლარის კვლევები ეხლა ბუნებრივი ამდენ ანალიზს რო გაუკეთებ იქ რაღაცის დარღვევა რაღაცის ნაკლებობა შეიძლება მოვიდეს და დაუნიშნეს მულტივიტამინები და თან დაუყოლეს რომ დაგემართებაო მეორეჯერო აკნეო აბა ამდენი დარღვევები გაქვს ხო დაგემართ არა და ანალიზებში არაფერი განსაკუთრებული ცვლილებები არ ქონდა არანაირი ცვლილება აი რამოდენიმე ვიტამინი ქვედა ზღვარზე და დაუნიშნეს მულტივიტამინები რომელიც იწვევს აკნეს და აპროვოცირებს აკნეს ესე იგი სტუდენტი გოგო შეგროვებული ფული 1000 ლარი არაფერში ვაფშე წაართვეს გაძარცვეს და დააზიანეს აი ეს არის რეალობა ხო და ეხლა ამ რეალობაზე მე ყოველთვის შენ სწორად აღნიშნე არასდროს არ ვაძლევ მე საკუთარ თავს იმის უფლებას რომ ჩემ პაციენტი როდესაც ჩემთან მოდის სხვა დანიშნულებით თუ ის დანიშნულება მე რო ზუსტად არ ვიცი რომ კომპეტენტური ვარ და ზუსტად ვიცი რომ ეს არასწორი დანიშნულებაა და ეს პაციენტმა არ უნდა მიიღოს
მხოლოდ მაგ შემთხვევაში ვეუბნები, რომ ეს შენ არ გჭირდება, ეს შენ სარგებელს არ მოგცემს დაგაზიანებს. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მე გულწრფელი უნდა ვიყო პაციენტი. დანარჩენ შემთხვევაში, როგორ შეიძლება რომ ერთი ექიმი მეორე ექიმის კომპეტენციაში ჩაერიოს და დაუწყოს პაციენტს იმის მტკიცება, რომ უი ეს რა წამალი გაქვს, დანიშნული ეს წამალი ამაშვება, იმაშვება. და თამასე გლეხურით რა რაღაცაინო. ეს ხო რბილად რო ვთქვა, რბილად არაეთიკურია, ხო. არაეთიკურია. ან არასაჭირო კვლევები. ბაბა არასაჭირო კვლევები. იმ კვლევას რომ მოყვება მე ირყნება პაციენტის მზაობა, რომ ჩაიტაროს კვლევები, როცა საჭირო იქნება მაშინ. მაგაზე ეგეც უნდა ვახსენო აუცილებლად. ჩემთან ჯაბა აი სიტყვას არ ვაჭარბებ. ესე იგი 15 ლარიანი სისხლის საერთო ანალიზი რომ ჭირდება ხელის გადატანითი მნიშვნელობით, ხელის აკანკალებით უწერ პაციენტს და დაახლოებით 1.15 წუთს ხარჯავ იმაზე რომ ავუხსნა რატო ვუნიშნავ 15 ლარიან კვლევას. ბოდიშის მოხდი და ესე იგი ხშირად არ ხდება, მაგრამ პაციენტი ზოგჯერ იმ გამოცდილებით რომ სხვაგან იყო და იმდენი რამე გაუკეთეს როგორ კვლევები არ მჭირდება? არა, არ გჭირდება, ხო. მტკიცება გიწევ შენ. მტკიცება გიწევ, არ გჭირდება. ტყუილა დაგინიშნო, ან წავა. არ გეტყვი შენ, წავა და ეგ ცუდი ექიმია, კვლევები ვაფშე არ დამინიშნა, ისე დამინიშნა მკურნალობა. ერთი მლანძღავდა, Facebook-ში გამლანძღა, დაუნიშნე მკურნალობა ერთ-ერთ ქრონიკულ დაავადებაზე. ფსორიაზი იყო თუ არ ვცდები, ერთ-ერთი პრეპარატით და Facebook-ში მლანძღავდა საჯაროდ. ამაზე ახლა არ შეიძლება რომ ვერ გაბრაზდე, ანუ შეიძლება ემოციური არ იყო, მაგრამ მაინც უსაფუძვლოდ რომ ვიღაცა ცუძირდეს. Facebook-ში მლანძღავდა იმის გამო, რომ წამალი დაუნიშნე და წამლის დანიშნამდე გარკვეული ტიპის კვლევა არ დაუნიშნე. წარმოვიდგინე. ხო. ეხლა ძალიან რთულია, ხო, ამის მოთხოვნა ძალიან რთულია. 1000-ჯერ უნდა დაუსვათ, მოგეთ სანამ ეგ მაგას თავისი წინაპირობებია. წინაპირობა ისაა, რომ ჯერ ერთი, აი, მაგაზე რომ მიფიქრი, აი, სად უნდა გაარჩიოს პაციენტმა სიტყვაზე ხერხს, სიტყვა თulis რომ აი ჯაბამ დაუნიშნა არასწორი მკურნალობა გასტროენტეროლოგ. სად გაარჩიოს? სამინისტროში ექსპერტი არ აყავთ. აქ ახლა სხვაგან ძიდად ვერ იკითხავს და რჩება ერთ-ერთი გზა თვითონ ჩათვლის რომ უეჭველი რომ ამით რაღაცა დაზიანდა, რაღაცა მკურნალობა და უნდა ადგეს და ახლა საჯაროდ უნდა ლანძღოს ექიმი. ცუდია იქ ძალიან რა, იმიტომ რომ ჯერ ერთი საჯარო სივრცე მასე სიმართლის კვლევებისთვის არ არის, იმიტომ რომ ექიმი ფიზიკურად ვერ ცემ რა, მან დეტალურად პასუხს, იმიტომ რომ ახლა ვერ რაღაცა კითხვას რო და იმან ხომ უნდა გიპასუხო, მე შენ ისტორიის დეტალები უნდა გაახსოვს და საბოლოო ჯამში ექიმია მე მტყუანი, ასე რომ ეგ სივრცე საჯარო სივრცე რა, გულის მოსაფხანად თუ გამოადგება ყველა სწორე ხა, იმად რა ქვია, სიმართლის გარკვევის ადგილი ეგ არ არის, იმიტომ რომ აქედან მხრიდან პასუხს ვერ გებულობ, ხა იქ დოკუმენტს ვერ აუტორთავ იმას. ბუნებრივია, უბრალოდ და საბუთებს ვერ აუტორთავ და სურათებს. შენ განიცდი როგორც ადამიანი, იმიტომ უსაფუძვლოდ ილანძღები. და ცუდია ის სხვა პაციენტების წინაშე, რომლებიც გენდობიან, ბუნებრივია, რა თქმა უნდა. იმ ექიმის დობაო და მიზი დანიშნული წამლის დაბაო და ისინი შეიძლება აიზილოთ. მაგაზე მინდა იფიქროს რა ყველამ რა. ჩვენ სიტყვას ფასი აქვს, ზოგი უფრო ძვირად ფასობს, ზოგი ნაკლად, თლად უფასო თუ არის სიტყვები, სულ არ უნდა ილაპარაკო რა, სულ არანაირი ფასი არ ადევს და რაღაცა ფასი თუ მაინც აქვს შენ სიტყვას, გინდა პაციენტი იყავი, გინდა ექიმი რა. 100-ჯერ უნდა დაფიქრე Facebook-ზე ნათქვამით, ერთი შენი ნათქვამია, ხა სხვა ხო არის, სხვა ხო არ წევს, არა ადამიანის Facebook-ზე. ანუ ყველა რაღაცას თავისი side effect გვერდით მომნები აქვს რა, ჰომეოპათიურ წამალს არ აქვს მარტო გვერდით მომნატო. დანარჩენი სიტყვებსაც კი რაღაცა გვერდით მომნები აქვს. ეხლა რო ვთქვით, რომ ჩვენ რო ასე რბილად უდგებით, რა, თუ ეჭველი არის, აი როგორ ვიზღობ ხოლმე თავს, იცი რა, აი რა ძალიან სხვა მამოლოგიაში თუ სადაც ნახე აი თუ ენდოკრინოლოგის ისეთი დანიშნულება რომ აი თმები ყალზე დამიდგა კინაღამ და აი მაინც რომ მეთქი აი ნუ აი არ არის ჩემი ცოდნა ეს და რაღაცა და აი ბოლოს იცოდა აი მე გადავამოწმებდი სიტყვაზე სხვა ენდა ურჩე ისეთი ენდოკრინოლოგები ვინც ვიცი რომ რაღაცა ის არ არიან რა ქვია ცეხავიკები რა გადავამოწმე მართალიც აღმოჩნდა რომ რაღაცა ზედმე 10-დან 8 წავალი მოუხსნა რა იმიტომ რომ არაფერ შუაში არ იყო რა და აი
ასეთი რბილი, იმიტომ კი არა ვარ, რომ მეშინია ვიღაცა ექიმის და იმას რა ქვია, რაღაცა ისა მაქვს, რა ქვია, მერიდება ძალიან და მორიდებული ადამიანია. იმიტომ რომ უბრალოდ არ თვითონ პრინციპია არასწორი, რა რომ ვიღაცეები შენი ნათქვამი სიტყვების იგებს რა შედეგს და მე ვიღაცეებისაც ნდობას აქვეითებს. მე შეიძლება ვიღაცა კარგიც მოხდეს მაგ ნდობის დაქვეითების ამბავში, ხურდაში და ასე შემდეგ და არ ვარ გაიგ მასე რა. პაციენტი წამალზეც რო ვამბობთ, ხო? ექიმებს თავიდან ადამიანს თავიდანებოთ და გავეშვათ ადამიანებს. წამალზეც რო რო ხედავ რომ წამალი არის რა რაღაცა გამოგონილია უკვე და რაღაცა 40 წელი გამოიყენება. რაღაცა ხა წამალი ეს ხო არა რელიგია ხან მიმდევარი ყავდეს და ანისა ხო ხა წამალია რა რაციონალურად შეხე თუ გინდა თუ არ მოგწონდა არ იმკურნალო და მორჩა არა საჭირო რაღაცა ამის ისა რა ქვია ქადაგება და რაღაცა იმის შექმნა და მოძრაობის შექმნა და ასე შემდეგ რა მაგასეთ რაღაცები ბევრავეს აზიანებენ ბევრი ადამიანი დაზიანდა უკვე ანტიმეცნიერული რიტორიკით რომელიც COVID პანდემიის დროს გამოიკვეთა და დღემდე არის ძალიან მძლავრი და ძალიან ბევრი დაზიანდება აფერისტების სიტყვას პასუხისმგებლობა არ აქვს, რასაც მე მაშინ ვერ ვიკადრებთ, იმას ძალიან მარტივად იკადრებს ადამიანი, რომელიც ყველაფერზე წამსვლელია და საქართველოს სამწუხაროდ დღეს როცა ინსტიტუციები მოშლილია, ექიმს არ გავს, ფარმაცევტი პარახარას ლაპარაკობთ, ფარმაცევტი არ არის და წალბის გამყიდველი. და ფარმაციასთან საქმეება არის CV გააგზავნო და რაღაცა წამალს ყიდის უბრალოდ, რაც დაავალებენ ბონუსები, რომელზეც აქვს, იმ წამალს ყიდის, მაგ ფარმაცევტსაც ვერ დავარ. რა, მასე უპასუხისმგებლოთ, რომ წამალს ვსვლი, შეიძლება ფარმაცევტი არ ახარ მაშინ, რა, არიცი ხარ, რა ისა. ისეთ რაღაცას უნიშნავდნენ, ეს მე მოუხსენი ერთხალს დანიშნულება, მოხუცქალს აძლევდნენ რაღაცა გული გამისკდა, კიდაღა, მეთქი ასე რა, ბარემ ასაღებდნენ და არა, მეთქი ძალიან უაძლო, მასე თავი არ მივიდეს ექიპთან, რაცე არ შეიძლება მეთქი, არც ისტორია იცი, არც ანამნეზი აკრიფე და დახლთან რომ რაღაცა შეტენო, ეხა შენი ფასდაკლებით და 2 ლარით მეტი დაიღო, რა წესია, არ მოსულა რა მას. და ასეთი ყიფე ინსტიტუციები და ძალიან სახიფათო დროში რო ვართ, ხო? აქ ადამიანები დაავადებებზე მეტად დაზიანდებიან არაინფორმირებულობით, ცოდნის ნაკლებობით, სიბრიყვით და ასე შემდეგ. ძალიან მოერიდონ, იმიტომ რომ არის მართლა პოლიგონი არის 1000 ჯურის აფერისტის რა შეიძლება ქართული ენაც არ იცოდე შეიძლება და მილიონობით ფოლოვერი ყავდეს და რაღაცა წყლართობებს ყიდიდე და გახდა ის რა ქვია ფული იშოვა მაგეთ ქვეყანაში ვცხოვრობ რას ველაპარაკები ანუ სიგიჟეა რა ანუ ეგ არის აფერისტებისთვის იდეალური ელდორადოა რა დღეს საქართველოს და აქ კიდევ 1000-ჯერ უნდა გაფრთხილდეს პაციენტი და არ იფიქროს პაციენტი რა ხელი ხელს გადაედოს არა აქტიური პაციენტმა უნდა გადაარჩინოს კიდევ სხვა პაციენტები აქტიურმა და განათლებულმა პაციენტმა როგორც ექიმი გვჭირდება მაგეთი მასე პაციენტი გვჭირდება რა უეჭველი თორე სხვანაირად მე მანდ გამოსავალს short term-ში ვერ ხედავ ხა ის არ ეგონოს პაციენტს მაგას ვიმეორებ სულ რომ სამინისტროში ვინმე მოვა ეხა და იტყვის რომ დავაი აბა მოუაროთ ეხა პაციენტს მასე ვერ იზამ სამინისტროში რაზეც ფიქრობენ აგერ ხედავთ ყოველდღე ვიღაცას იჭერენ ქრთამის დიდძალი ქრთამის აღებაზე რა ფულიც პაციენტებს უნდა მოხმარებოდა ხმარდებოდა ჩინოვნიკებს და ეგ მასე იქნება სულ და მაგის იმედი მე არ მაქვს კორუფციონერი ექიმის იმედი არ მაქვს და ისევ იმედი მაქვს დაავადება ვისაც აქვს იმისი რომ თავის თავს უშველის რა იმიტომ რომ თვითონაა ყველაზე მეტად მოტივირებული რომ თავის თავს მიხედოს და გაერთიანდეს განათლებული ხალხი შემოიგრებოს და დღეს რომ მარტივია ინფორმაციის მიღება, აი მასეთი მარტივი არ ყოფილა არასდროს ელემენტარული განათლების მქონე ადამიანს და მით უმეტეს ნახავს რა, იქ დერმატოლოგიაში გან მოვა კითხავს, ნახავს აზარტულ ექიმებს. მასე არ არის რა, ხა ცხად არავინ არ იყოს რა, ვიღაცა აზარტულ ექიმებს ნახავს, რომელსაც მივა და რაღაცა პროფესიონალურ ურთიერთობას დაამყარებს რა, რაღაცა მეც გაიგებს და ამ შემდეგ და რა მე მან მესახება რა ამ პრობლემების გამოსავალი რა. კი, ანუ პაციენტების სამედიცინო განათლების დონე და ნუ ამაზეც ვისაუბრეთ და უნდა ვითქვათ, რომ ექიმების, ხო? ამ კონტინგენტს ჩვენ ხო ვერ გამოვცვლით, ეგრე ხო არ არის, ექიმები აიღო და გადაყარო, ჭყალებში ვამბობ და ახლები მოიყვანო, ხო? არ არის ეგრე, ხო, გამორიცხული. ამიტომ ერთი მიმართულება არსებული ექიმები, ვინც არიან არსებული ექიმები, მათი განათლების დონის ამაღლება, IBM-ის სწავლება და მეორე სტუდენტები, ხო? სტუდენტებიც ახლა დაინტერესებული, როდესაც არის სტუდენტი და ის სტუდენტს აქვს ტვინში ჩავეჭილი, რომ უნდა ექიმი გახდეს და ეს straight forward ისა აქვს ესეთი გზა არჩეული, რომ უეჭველი ექიმობას აპირებს და არ აპირებს პირობითად რაღაცა აირჩიოს მენეჯმენტი ან რაღაცა. ხო, ან რისერჩერი გახდეს, ხო? იმასაც, ხო, ისიც უნდა იყოს მოტივირებული, რომ იცოდეს რა წაიკითხოს და ყველაფერი რო არ წაიკითხოს და რო ნახავს რო აი რა, ხო, რას როგორ ენდოს და ხო. ეგ არის კი აბსოლუტურად გეთანხმები, რომ ანუ ძალიან მარტივია ამ ინფორმაციების მოპოვება აი ამ 21 საუკუნეში, მაგრამ ამის საპირწონეთ ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ასევე ძალიან მარტივია ჩაკარგვა ისეთ ინფორმაციებში, რომლებიც არის აბსოლუტურად. ეხლა სტატისტიკას რო გადავხედოთ 2025 წლისთვის
იმდენი კვლევები ქვეყნდება, მთელი სოფლიოს მასშტაბით ვამბობ, იმდენი ქვეყნები და კვლევები და ამ კვლევების უმრავლესობა ნაგავია. ხო, ზუსტად ამი ხო, კი, ამისთვის არის ზუსტად საჭირო. ჩვენ რო ვამბობთ, რომ IBM, ამოსავალი წერტილი IBM ეგ არის, ხო? IBM არის იმისათვის, რომ შენ რო ექიმი ხარ, არ მოტყუვდე. ინფორმაცია რო არის, აი 5 კვლევა რო გაქვს, 5 კვლევიდან რომლის წაკითხვაში დახარჯო დრო და რომელი აიღო გადააქტორი საიკლ ბინში. რაც წერია, ყველაფერი სანდო არ არის ხა. ეგ ექიმისთვისაც გასაგებია და თან სამედიცინო სფეროს განათლების არ მქონი ადამიანისთვის იმას საერთოდ კრიტიკის კიდევ უფრო დაბალი ის აქვს, რა ქვია, კატოფი. და ის საერთოდ შეიძლება დაწერილია, შეიძლება ექიმი იმაში მოთხოვს კვლევა ნახოს, ნაგავი და იმას ენდოს და პაციენტმა საერთოდ კვლევა კი არა, პოსტი შეიძლება ნახოს და რახან დაწერილია მართლა ეგონოს განსაკუთრებით ჩვენს ასაკოვან თანამოქალაქეებს, რომლებიც სხვა დროში იყვნენ და არა აქვთ რა ეს გამოცდილება ამ ტექნოლოგიებთან და აი ძალიან სახიფათო დროა, მიმზიდველი დროცა, მაგრამ სახიფათო დროცა, ეს იცოდეს ყველა რა. ძალიან დიდი მადლობა, კარგი საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და კიდევ დაუბრუნდებით ჩვენთანაც და არაერთხელ სხვა ექიმებთანაც ამ პრობლემებს. რა ეს იყო დოქტორ დეტერმინისტის პოდკასტის მე-7 ეპიზოდი, ჩვენს სტუმარი იყო ზაზათელია. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ შემოგჩით და გვისმენდით აქამდე. 2 კვირის მერე 4 შაბათს შევხვდებით. კარგად ბრძანდებოდეთ.